ჩვენ ისე უბრუნდებით პირდაპირ ეთერში, უბრუნდებით პარლამენტს, სადაც უმრავლესობის დებატები იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოსალმები ჩვენს მოსახლეობას. ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და ყოველის მომსვლელი ძალიან ბევრ თემას შეეხეთ, თუმცა მე მაინც მინდა უფრო გლობალურ გამოწვევებზე გავაკეთო აქცენტი, იმიტომ რომ დღეს საქართველოს მომავალი ამაზეა დამოკიდებული. 60-ზე მეტი კონფლიქტი მიდის ამ წუთში მსოფლიოში. 60-ზე მეტი სისხლის ხვრელი ბრძოლა, სადაც ზოგან დღეში რამდენიმე ათასი ადამიანი კვდება, ზოგში რამდენიმე ათეული, მაგრამ ეს ბრძოლები მიდის, ქვეყნები ჩანაგდება, ადამიანები იღუპება, ეკონომიკები ნადგურდება და ამ დროს საქართველოში ჩვენ ვთქვით, რომ აი დღეს იყო გამოქვეყნდა ეკონომიკური ზრდა 9.2% და პირველი ეს ხუთითვის არის 9.6%. ეკონომიკური ზრდა კი არა, სახელმწიფოებრიობას შეექმნება საფრთხე, თუ ჩვენ ვერ შევძლებთ მშვიდობის შენარჩუნებას და დღეს არა გვაქვს უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა, ვიდრე შევინარჩუნოთ მშვიდობა და გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკა. ეკონომიკის გაძლიერებაზე არის დამოკიდებული ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა. ეკონომიკის გაძლიერებაზე არის დამოკიდებული, თუნდაც ომი არ იყოს, მაინც საქართველოში დარჩება თუ არა ჩვენი მოსახლეობა, თუ დაიწყებს სხვა ქვეყნებში თავშესაფრის ძებნას და თუ ეკონომიკას განვავითარებთ, თუ იქნება მშვიდობა, თუ იქნება დემოკრატია, მაშინ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე, რომელიც სწორედ ეკონომიკურ სიდუხჭირეს გაექცა ჩვენი ქვეყნიდან, დაბრუნდება სამშობლოში და დღეს ჩვენ ამაზე დიდი ამოცანა არ აგვაქვს. რა არის თავარი საყრდენი მშვიდობის შენარჩუნების? ამისთვის თავარი არის, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, ჩვენ გავაძლიეროთ სუვერენიტეტი. სიტყვა, რომლის ხსენება ორი წლის წინ ლამის აკრძალული იყო, ანათემას გადაგცემდნენ ეს სიტყვა, რომ გეხსენებინა. მე როდესაც ერთ-ერთ ტელეგადაცემაში ორი წლის წინ პირველად ვახსენე სიტყვა სუვერენიტეტი და რომ საქართველოს სუვერენული ქვეყანაა და ჩვენ თვითონ უნდა მივიღოთ ჩვენი გადაწყვეტილებები, არ ვიცი, შოკი იყო მე მგონი ჩვენი ოპოზიციისთვის, რომელიც დღეს არესწრება ამ დარბას და გაიპარნენ როგორც ჩვევიათ ხოლმე და მათ დაქვემდებარებაში მყოფი ჟურნალისტებისთვის. აი დამდევდნენ დერეფანში და გახკიოდნენ, რომ როგორ სიტყვა სუვერენიტეტი, როგორ ახსენე, როგორ გაბედე ამის ხსენება. აი ეს ხო ის სიტყვა, რომელსაც პუტინი ახსენებს, თურმე მაშინ გავიგე, რომ სუვერენული დემოკრატია ეს ყოფილა სიტყვა, რომელსაც პუტინი იყენებს და ამ სუვერენულ დემოკრატიაში არის მეორე ნაწილის დემოკრატია, ანუ დემოკრატია აღარ ვთქვათ, იმიტომ რომ ვიღაცა იყენებს ამ სიტყვას, მაგრამ აი არ გავიდა ორი წელი და სწორედ ჩვენი თანამიმდევრული პოლიტიკის გამო დღეს ლამის ყველაზე ანტისუვერენიტეტული პარტიებიც კი იძულებული არიან, რომ სიტყვა სუვერენიტეტზე ილაპარაკონ. ილაპარაკონ, რომ საქართველოს სუვერენული სახელმწიფოა და ჩვენი სუვერენიტეტი უნდა დავიცვათ. თუმცა ეს არის მხოლოდ სიტყვით და არა საქმით. საქმით ისინი სრულიად საწინააღმდეგოს აკეთებენ და ეს გამოჩნდა თუნდაც აი იმ დებატებში, რომელიც ამ დღეების განმავლობაში იყო ევროსაბჭოში, სადაც ყველაფერს ითხოვდნენ საქართველოს არაკეთილ მოსურნე ადამიანებთან ერთად, ერთად, რომ ისეთი რეზოლუციები ყოფილიყო მიღებული, სადაც სწორედ საქართველოს სუვერენიტეტი იქნებოდა დამცრობელი, სადაც ითხოვდნენ, რომ საქართველოს, მის მოქალაქეებს, მის ხელისუფლებას და მთლიანად ქვეყანას სანქციები დაუწესდეს. ეს არის უბრალოდ ქვეყნის მტრობა და მეტი არაფერი. დაჩოული არის ჩვენი ოპოზიცია მონობას და ლაქეობას მათი უცხოელი პატრონების წინაშე და ეს ყველაფერში ჩნდება, მაგრამ ერთ მაგალითს გავიხსენებ. შარშანი იყო აქ ჩამოსული, გვარებს არ ვიტყვი შეგნებულად, იმიტომ რომ დახურულ კარს მიღმა იყო ეს შეხვედრა. ერთ-ერთი ძალიან მაღალი რანგის ევროპელი დიპლომატი, ევროკავშირის ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი, სადაც ჩვენი ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დასვეს ძალიან პრინციპულად სიტყვა, რომ 2008 წლის ომის შემდეგ გავიდა, აი უკვე შარშარამდენი იყო გასული, 15 წელი. ხოდ გავიდა ამდენი წელი და სიტყვა ოკუპაცია არცერთ დოკუმენტში არ არის ნახსენები და ეს სიტყვა, ეს მოთხოვნა იყო ძალიან პრინციპულად დასმული და რა თქმა უნდა, ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებმა, ჩვენი პარლამენტარმა კოლეგებმა, რომლებიც ამ სხდომას ესწრებოდნენ, იქ ხო ისე ხო გადაეფარნენ ამ ევროპელ ბიუროკრატს და დაიცვეს მისი პოზიციები და გარეთ რო გამოვიდნენ ჩვენს კოლეგას, უმრავლესობის წევრს, ეჩხუბებოდნენ და შემდეგი სიტყვებით მაპატიეთ ამ ბარბარიზმისთვის, უბრალოდ ციტირებას ვახდნენ, რას ეკაჩავები, ამ ხელაკაცი არის ჩამოსულიო. რასაც ეკაჩავებოდა, ამის შედეგი ჩანს, როდესაც
ჯერ შარშანდა, შემდეგ წელს უკვე სიტყვა საოკუპაციო ხაზი გაჩნდა ევროკავშირის დოკუმენტებში და ევროსაბჭოს დოკუმენტებში, მაშინ როცა მსგავსი დოკუმენტის ხსენება არ იყო არც ევროკავშირის და არც ევროსაბჭოს დონეზე, არც ერთ ოფიციალურ დოკუმენტში და სწორედ პრინციპული პოზიციის და სახელმწიფოებრივი ღირსების პრინციპული დასვის გამო გახდა შესაძლებელი, რომ ეს სიტყვა გაჩენილიყო. გამოსვლელები აქ პრემიერმაც ისაუბრა, კითხვებიც იქნა დასმული შუადერეფანზე და შუადერეფნის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს შუადერეფანი ძალიან მნიშვნელოვანია და არა მარტო ჩვენთვის, მაგრამ პირველ რიგში ჩვენთვის. არ უნდა ვიფიქროთ ისე, თითქოს ალტერნატივა არ აქვს ამ გზას. ალტერნატივები არსებობს ძალიან ბევრი. უბრალოდ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის ოპერატესობა, რომელიც ჩვენ გვაქვს და ამის განვითარებით ძალიან ბევრი ქვეყანა არ არის დაინტერესებული. ერთ მაგალითს ვიტყვი, უბრალოდ როდესაც ჰუსიტებმა დაიწყეს რაკეტების სროლა წითელ ზღვაში გამავალი ხომალდების მიმართულებით და დატერორება ამ გემების. ზუსტად აი ერთ კვირაში 44%-ით გაიზარდა იმ ტვირთების მოცულობა, რომლებიც ჩინეთიდან რუსეთის გავლით მიდის ევროპაში. საერთოდ დაავიწყდა ყველას, რომ ევროპა, რუსეთი არის აგრესორი უკრაინაში, რომ მიდის იქ სისხლის მღვრელი ბრძოლა, რომ ნადგურდება ქალაქები და სოფლები. აი ერთ კვირაში 44%-ით გაიზარდა და მთელი ეს ტვირთები რუსეთის გავლით მიდის შემდეგ ბალტისპირეთის სამი ქვეყანა, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა და ნაწილდება ევროკავშირის ქვეყნებში. აღარავის გაახსენდა უცებ სისხლის მღვრელი ომი და ეს სწორედ ის სამი ქვეყანაა, რომლებიც ყველაზე მეტად ითხოვენ ჩვენგან, რომ შევერთეთ სანქციებს, ყველაზე მეტად ითხოვენ, რომ ჩვენ ვიყოთ აგრესიულები რუსეთის მიმართ, გავხსნათ ომი. პირდაპირ მოწოდებებიც გვახსოვს, თუ გავხსენ გვარი ესტონეთის ყოფილი პრეზიდენტი ილევსკი იყო მგონი, რომელიც მოგვიწოდებდა პირდაპირ დაზარით ტანკები აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართულებით და ეს ის პრეზიდენტი იყო, რომელიც 2008 წლის ომიდან 2 წლის შემდეგ მოსკოვში კრემლის წინ წითელ მოედანზე ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების პარადს ესწრებოდა, პუტინის გვერდით იყო და ჩვენ მოგვიწოდებს ომისკენ. თურმე ჩვენთვის სხვა სტანდარტი უნდა არსებობდეს და თვითონ უნდა მოიქცეს ისე და მისი ქვეყანა უნდა მოიქცეს ისე, როგორც მის ქვეყანას აწყობს. დღესაც ამავე ქვეყნის უკვე მოქმედი პრეზიდენტი კაია კალასი ერთ-ერთი ის ადამიანია, რომელიც ყველაზე რადიკალურ განცხადებებს აკეთებს საქართველოს მიმართ. მისი საგარეო საქმეთა მინისტრი აი აქ ამ შენობის წინ იდგა და პრაქტიკულად მოუწოდებდა მაიდნის მოწყობისკენ იქ შეკრებილ მოსახლეობას, რევოლუციის მოწყობას ლამობდა. ეს ის კაია კალასია, რომლის ქმარს ბიზნესი აქვს რუსეთში დღემდე, მილიონნახევარი დოლარი მოგება მიიღო ამ ომის დაწყებიდან დღემდე და როცა ამის შესახებ კითხეს ამ ადამიანს, მან თქვა, რომ მე ამის შესახებ არ ვიცოდი აქამდე და დავინტერესდებიო და ალბათ მოვადრო და შეწყვეც ჩემი ქმარი ამ ბიზნესსა. და მისთვის შეიძლება თურმე და ჩვენ ეკონომიკური სანქციები უნდა დაგვეწესებინა რუსეთისთვის, რომელიც უბრალოდ გამოიწვევდა ჩვენი ეკონომიკის ჩამოქცევას. იგივე ესტონეთმა 600 ჯერ გაზარდა ომის დაწყების შემდეგ რუსეთთან ვაჭრობა მედიკამენტებით. 600%-ით კი არა, 600 ჯერ პროცენტებში, ვერც კი გადამყავს იმ ხელა ციფრი გამოდის. იგივე ამ სამმა ქვეყანამ საქართველოს გადაასწრო ღვინის ექსპორტით რუსეთში, გადაასწრეს, რა ვიცი, ვისკის და ყველაფრის ექსპორტით, ტვირთებზე წეღან ვილაპარაკე ვისკის წარმოებელ ქვეყნებს და ჩვენ გვეუბნებიან, რომ თურმე არ უნდა გავუბედოთ ვაჭრობა, თურმე ფქვილი არ უნდა შემოვიდეს და ჩვენგან არ უნდა გავიდეს, რა ვიცი, ხილი და ატამი და რაც გადის მოცვი, რომლითაც მხოლოდ ქართველი ფერმერი და გლეხი თუ მიიღებს მოსავალს, თორე ეხლა რუსეთისთვის ეს არ იქნება არაფერი განსაკუთრებული და ჩვენ უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესი. დაახლოებით 600 მილიარდი დოლარის ვაჭრობა აქვთ ყოველწლიურად შეერთებულ შტატებს და ჩინეთს. დაახლოებით 900 მილიარდამდე არის ევროკავშირისა და ჩინეთის ვაჭრობა. ყოველწლიურად ჩინური ინვესტიციები დაახლოებით 35-40 მილიარდი დოლარის ეკვივალენტია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხოლო ის ამერიკული ფასიანი ქაღალდები, რომლებიც ჩინეთის სახელმწიფოს და ჩინურ კომპანიებს აქვთ, დაახლოებით 1 ტრილიონი დოლარის ღირებულების არის და ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩინური კომპანია არ უნდა შემოვიყვანოთ და პორტი არ უნდა ავაშენებინოთ. თვითონ არ შემოდიან, ჩვენ არ უნდა ავაშენოთ. ესეც იმ შუადერეფანს
უკავშირდება და როგორ ჩანს ძალიან ბევრ ვინმეს არაცნობს რომ შუადერეფანი განვითარდეს. ცხადი არაცნობს იგივე წეგახსენებულ ბალტისპირეთის სამ ქვეყანას. ცხადი არაცნობს რუსეთს, იმიტომ რომ სწორედ რუსეთის და შემდეგ იმ სამი ქვეყნის გავლით გადის. მაგრამ აწყობს საქართველოს, აწყობს აზერბაიჯანს, თურქეთს, აწყობს ცენტრალური აზიის ქვეყნებს, რომლებიც ჩართული იქნებიან ამ პროექტში და სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რო ავაშენოთ ანაკლიის პროექტი. არ შემოვიდნენ დასავლური კომპანიები, შემოვიდა ჩინური კომპანია და შეიძლება ეს უკეთესიც იყოს, თუ არ შემოვიდნენ, ძალიანაც კარგი, იმიტომ რომ ვისმა ტვირთმა უნდა გაიაროს აქ თუ არა ჩინურმა და თუ მათი ინტერესი იქნება ამ პორტში, შეიძლება უკეთ უფრო მეტი დაინტერესება კონდეს და ის რომ ჩინური კომპანიებისთვის დასაშვებია თურმე ევროპაში კონდეთ პორტები და საქართველოში არა, ეს არის ის ორმაგი სტანდარტი, რომელსაც ვერავითარ შემთხვევაში ვერ მივიღებთ და ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავიზიარებთ. ერთ-ერთი პორტი მაგალით და რამ ძალიან ბევრი პორტი აქვს დასავლეთ ევროპაში, რომლებსაც ჩინური კომპანიები ამ ფლობელობაში არიან, ან იმაში მართვაში აქვთ. ერთ-ერთი ასეთი არის ათენის პორტი, რომელიც ძალიან წარმატებული გახდა მას შემდეგ, სწორედ რაც იქ ჩინური კომპანიები შევიდნენ. აი რამდენიმე დღის წინ უკვე დაიწყოს ძალიან სერიოზული ლაპარაკი, უფრო სწორად რომ გაგრძელდეს მოლაპარაკები ბიბები უკრაინასთან და რუსეთთან, რომ ევროპამ ისევ მიიღოს რუსული გაზი უკრაინის გავლით, იმიტომ რომ წლის ბოლოს გადის უკვე არსებულ ხელშეკრულებებს ვადა და სასწრაფოდ დაავიწყდათ, რომ თურმე იქ ომია და უნდათ რომ ეს გაზი ისევ მიიღოთ. Ну აღარ ხა დეტალებზე აღარ ჩავალმარა, რამდენიმე ციფრს მაინც დავასახელებ. 920%-ით გაიზარდა ომის დაწყების შემდეგ გერმანიაში რუსული სასუქების ექსპორტი, გაორმაგდა იგივე სასუქების ექსპორტი ჩეხეთში, გაიზარდა ურანის ექსპორტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ, რა ყველა ვაჭრობს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე და ერთადერთი ჩვენ გვავალებენ რომ ჩამოვაქციოთ ჩვენი ეკონომიკა ყველაზე რბილ შემთხვევაში, თორე იმ თვითფრინავის გაგზავნას რო ომის დაწყება იმ თვითფრინავით მოხალასეების გაგზავნას, რაც ასე კატეგორიულად ითხოვდნენ ჩვენგან რომ ომის დაწყება მოხდებოდა და ამაზე ხო ორი აზრი არ არის და ბევრჯერ ითქვა და კიდევ ერთხელ აღარ გავიმეორებ. და ამ დროს მოდიან ჩვენთან ელჩები, რომლების თან აწილი ყოველ შემთხვევაში დღეს აქ არ მობრძანდა და დემარშებს საწყობენ იუსტიციის მინისტრის კაბინეტში, რომ სააკაშვილი თურმე კვდება, ისეთი დაავადება აქვს, რომლისგან გადარჩენა არის შეუძლებელი, დემენცია და ვეღარ ჩამოთლეღა, კახექსია და კიდე რა დაავადებები ჰქონდა და თურმე უნდა გაეთავისუფლებინა სასწრაფოდ. რო არა, სახელმწიფოს ძალიან პრინციპული პოზიცია მიღებული იქნებოდა აბსოლუტურად კანონ შეუსაბამო და ტყუილზე დაფუძნებული ინფორმაცია. თუმცა გავიდა უკვე ორი წელი და სააკაშვილი არათუ ჯამრთელად არის, არამედ ქართულის გაახსენდა, მარტო უკრაინულად რო ლაპარაკობდა სასამართლო პროცესებზე და ქართულ პოლიტიკაშიც აქტიურად გადაწყვიტა ჩარევა, მაგრამ როგორი წარმატებულიც მისი საქართველოში ექსპორტირება იყო არაჟნის კონტეინერებთან ერთად, ისეთივე წარმატებული აღმოჩნდება მისი პოლიტიკაში ჩართვაც. წეგანო ლაპარაკობდით ანაკლიის პორტზე და არ შემიძლია რამდენიმე სიტყვა არ თქვა იმ ყოველად უპრინციპო ბაზე, რომელსაც ქართული ოპოზიცია ავლენს. ესე იგი, ამ წლების განმავლობაში იგივე პარტია ლელოსთვის თავარი ტერი, ვიზესაც აცხადებდნენ, თავარი დამნაშავე, რომ პორტის მშენებლობა არ გაკეთდა, იყო გიორგი გახარია, ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მოღალატე გახარია. მას აბრალებდნენ, რომ არის რუსეთის აგენტი, რუსული ინტერესები გაატარა, რუსეთის დაკვეთით ჩააგდო პორტი და დღეს უცებ აღმოჩნდა, რომ ესენი არიან ერთმანეთთან ყველაზე ახლოს მდგომი ადამიანები, ყველაზე ახლოს მდგომი პარტიები, ყველაზე მეტადროესმით ერთმანეთისგან და ერთად უნდა იყარონ ამომავალ არჩევნებში კენჭი, მაგრამ ძალიან კარგად ნახავს მათ ამ პრინციპულობას ქართველი ხალხი და შესაბამისად მიუჩენს მათ თავის ადგილსაც. და ბოლოს ისევ ომთან დაკავშირებით და საქართველოს მიმართ რა ინტერესები შეიძლება ჰქონდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს. ფათაშორის სიტყვა სტრატეგიული პარტნიორი რას ნიშნავს, რომ დღეს დასო ოპოზიციამ კითხვა და მე მგონი ძალიან სწორადაც დასვა, იმიტომ რომ მართლა უნდა შეიძინოს ამ სიტყვამ შინაარსი. დღეს ბევრს ლაპარაკობენ ჩვენ სტრატეგიულ მეგობართან, მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლები, როგორც სენატორებისა და კონგრესმენების, ისე სახელმწიფო დეპარტამენტის დონეზე, რომ ურთიერთობების გადახედვა უნდა მოხდეს და ურთიერთობების გადახედვა მართლაც არის საჭირო, როდესაც საქართველოს მოქალაქეებისთვის იგივე ვიზის მოთხოვნის დაკმაყოფილება არის ბევრად ნაკლები, ვიდრე რუსეთის, ბელორუსის, სომხეთის, აზერბაიჯანის და აფრიკის ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობაზე,
რა თქმა უნდა, ამას გადახედვა სჭირდება და სტრატეგიულმა პარტნიორებმა მართლა უნდა შეიძინოს ის ფორმა, რასაც სტრატეგიული პარტნიორობა ითვალისწინებს. თუ შეიძლება დავიმატებთ რამდენიმე წუთი. 3 წუთი და და როდესაც ვლაპარაკობთ სტრატეგიულ პარტნიორობაზე კიდევ ერთხელ ვიტყვი. აი, სტრატეგიული პარტნიორი არის უკრაინა, ევროკავშირისაც და ამერიკის შეერთებული შტატებისაც, მაგრამ როდესაც საქმე საქმეზე მიდგა და ერთხელ ბატონ ენტონი ბლინკენს სახელმწიფო მდივანს, მეორე თავდაცვის მდივანს ბატონ ლოიდ ოსტინს დაუსვეს კითხვა, რომ აი ამდენი მილიარდით ვეხმარებით უკრაინას და რატო ვეხმარებით, რატო, რა ჩვენი ინტერესი ამაზე? პასუხი იყო ძალიან გულწრფელი და ძალიან ცინიკური. ორივე პასუხი ერთი და იგივე იყო, თუმცა ბატონი ბლინკენის ციტირებას მოვახდენ ახლა. იმ 100-120 მილიარდიდან 90% რჩება ამერიკაში. ეს იწვევს ამერიკაში მაღალპროფესიული, მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნას. ეს ავითარებს ამერიკის მაღალ ტექნოლოგიებს, ეს ავითარებს ამერიკის ეკონომიკას, იზრდება ამერიკული GDP და მოდი რა, ნუ ვიფიქრებთ იმაზე, რა ხდება სადმე სხვა რომელიმე ქვეყანაში, რამდენი ადამიანი ყდება და რამდენი ქალაქი თუ სოფელი ინგრევაო. პარალელურად სენატორი ლინდსი გრემი პირდაპირ თქვა, რომ დაახლოებით 12-13 ტრილიონი დოლარის წიაღისეული არის უკრაინის მიწაში და ეს ის წიაღისეულია, რომელსაც ამერიკა ვერ მისცემს თავისუფლებას, რომ დაუთმოს რუსეთს. ამიტომაც ეს ომი უნდა გაგრძელდესო. ომის პერიოდში დიდმა ამერიკულმა კორპორაციებმა, მსოფლიოს ყველაზე დიდმა ამერიკულმა კორპორაციამ, რომელიც სოფლის მეურნეობის სფეროში მოღვაწეობს, დრო იხელთეს და 17 მილიონი ჰექტარი მიწა, საუკეთესო სოფლიოში საუკეთესო შავმიწა ნიადაგიანი მიწა იყიდეს და დღეს ეს მიწა არ ეკუთვნის უკრაინას და არ ეკუთვნის უკრაინელ ხალხს, არამედ ეკუთვნის აი ამ სამ კომპანიას. 17 მილიონი ჰექტარი რო წარმოვიდგინოთ, ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე სამჯერ მეტი, ანუ სამი საქართველო თავის აფხაზეთით, ოსეთით, ტყით, ყველაფრით იყიდა სამმა ამერიკულმა კომპანიამ და ესეც არ აღმოჩნდა საკმარისი და დასავლეთ უკრაინაში, სადაც ნაკლები მოსალოდნელია, რომ საფრთხე ომის საფრთხე გაჩნდეს, 40000 ჰექტარი მიწა იყიდეს კიდევ იმისთვის, რომ იქ იყო მოეწყოს ბირთვული სამარხი და საბოლოოდ ეს არამხოლოდ ეს 40 ჰექტარი საქართველოს ერთ-ერთი თვითსაშუალო ზომის მუნიციპალიტეტის ყლა ტერიტორია და მის ირგვლივ კიდე კაცმარის რამხელა ტერიტორია საცხოვრებლად უვარგისი გახდება სამუდამოდ და ასე რომ სტრატეგიული მეგობრობა კარგია, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ყველა ქვეყანას აქვს თავისი ინტერესი. ამიტომ ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესი და აი ეს ხაზი, რაც ახლა აქვს ჩვენს ხელისუფლებას, ჩვენს უმრავლესობას, ეს უნდა გავაგრძელოთ ყოველგვარი გადახრის გარეშე, დავიცვათ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და მაშინ იქნება გამარჯვებები სპორტშიც, კულტურაშიც და ჩვენი ქვეყანაც იქნება გამარჯვებული. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ევანგელი მახსენებელს. მადლობა. გადავდივართ ფაქტზე, ქართულოცნების გამოსვლებზე, არჩილ თალაკვაძე 15 წუთი, შემდეგ ირაკლი ქადაგიშვილი, მამუკა მდინარაძე. მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო, მივესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს, მივესალმები პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ყობახიძეს, მთავრობის წევრებს, ჩვენ საზოგადოებას, მედიის წარმომადგენლებს. მინდა ჩემი გამოსვლა დავიწყო ასევე მილოცვით მთელ საქართველოს და ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, მიულოცო ბრწყინვალე გამარჯობა, რომელიც საქართველოს მოუტანა ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატზე. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა, დაამტკიცა, რომ ჩვენ შეგვიძლია ღირსეული გამარჯობა ევროპულ მოედანზე. მადლობა ჩვენს ფეხბურთელებს ამ ბედნიერი წუთებისთვის და მადლობა ასევე მწვრთნელს, ფეხბურთის ფედერაციას, ჩვენს გულშემატკივრებს. ეს ნამდვილად არის ისტორიული შედეგი, დაიწერა ისტორია და წარმატებებს უსურვებთ ჩვენს ნაკრებს შემდგომ თამაშებში. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა სწორად აღნიშნა, რომ წარმატებები ფეხბურთში, წარმატებები სპორტის
ბევრი მიმართულებით, არაერთ სახეობაში, პირდაპირ გამოხატავს ქვეყნის განვითარების დონეს. და რასაკვირველია, ეს შედეგები ვერ იქნებოდა მიღწეული, თუ ქვეყანაში არ არის მშვიდობა და უსაფრთხოება, თუ ქვეყანაში არ არის სათანადო ეკონომიკური ზრდა, თუ მეტი დაფინანსება არ აქვს სპორტს, თუ მეტი მოტივაცია არ აქვთ მწვრთნელებს, სპორტსმენებს და რა თქმა უნდა გულშემატკივარსაც. ეს ყველაფერი არის მიზეზ შედეგობრივ კავშირში და უნდა გვესმოდეს, რომ წარმატებები ფეხბურთში ბევრი მიმართულებით სპორტის გამოხატავს სწორედ ქვეყნის განვითარებას და პირდაპირ აისახება ქვეყნის განვითარება ამ წარმატებებზე. დღეს ჩვენ ველოდით და როგორც ჩანს კიდევ ერთხელ მოტყუებული დარჩა საზოგადოება, განსაკუთრებით ჩვენი მოქალაქეების ის ნაწილი, რომელმაც ეს უპასუხისგებლო რადიკალური ოპოზიცია აირჩია პარლამენტში. თავი რომ დავანებოთ იმას, 8 თვის განმავლობაში პარლამენტში არ შედიოდნენ და აჩვენეს სრულიად ანომალიური პოლიტიკური კულტურა დემოკრატიისთვის, დემოკრატიასთან არის შეუთავსებელი, როდესაც ოპოზიციას არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. აი ეს კულტურა აჩვენეს არჩევნებიდან პირველი 8 თვის განმავლობაში. არჩევნებიდან პირველი 8 თვის განმავლობაში, მაშინ როდესაც ქვეყანას ყველაზე მეტად სჭირდებოდა ფუნქციური ინსტიტუტები და მათ შორის ქმედითი პარლამენტი, იმიტომ რომ იყო პანდემია, იყო ურთულესი კრიზისი მთელ მსოფლიოში, ეს რადიკალური ოპოზიცია არ შემოვიდა პარლამენტში და ყველაფერი გააკეთა იმის, რომ დაებლოკა თავისი ქვეყნის სახელმწიფო ინსტიტუტის და ინსტიტუტების საქმიანობა. 8 თვის შემდეგ მოუწია შემოსვლა, იმიტომ რომ ისევ ევროპელებმა და ისევ საკუთარმა კოლეგებმა ევროპული პარლამენტიდან, ეს ადამიანები ხო მხოლოდ საგარეო განცხადებებს ითვალისწინებენ და თავისი მოქალაქეების საერთოდ არ აინტერესებთ, უთხრეს რომ თქვენ ანტიდემოკრატიული ქმედებით ხართ დაკავებული და ძირს უთხრით საკუთარ ქვეყანაში დემოკრატიას და საპარლამენტო სისტემასო. ამის შემდეგ იკადრეს და შემოვიდნენ პარლამენტში. ახლაც ანომალიური ქცევით გამოირჩევიან. ანუ პარლამენტიდან ბოიკოტში არიან, თითქოს პარლამენტში არ უნდათ მუშაობა, გასულები არიან, უკითხოთ, მაგრამ სინამდვილეში რჩებიან პარლამენტში და ყველა იმ ბენეფიტით სარგებლობენ, რასაც გადასახადის გადამხდელი დაწყებული პარლამენტის აპარატით დამთავრებული მათ ეკუთვნით რეგლამენტით. ეს არის პირდაპირი თვალთმაქცობა, პოლიტიკური თვალთმაქცობა და რა თქმა უნდა ამას ნიშნისმოგებით და ცინიკურად კი არ ვამბობთ, პირიქით ძალიან სამწუხაროა, რომ დღესდღეობით საქართველოს ყავს ოპოზიციის დიდი ნაწილი, რომელსაც არ შეუძლია უბრალოდ მშვიდობიანი თანაცხოვრება თავის მოქალაქეებთან ძალაუფლებაში ყოფნის გარეშე. ძალაუფლებაში რომ იყვნენ, მაშინ რას აკეთებდნენ? ესეც ყველას კარგად თახსოვს და მაგაზე ახლა დამატებით დროს არ წაგართვით. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები. დაწყებული ჩვენი ეროვნული უპირველესი ნომერ პირველი ამოცანით, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, საქართველოს გაერთიანება ჩვენი საზოგადოების, რომელიც ხელოვნურად არის გაყოფილი მართულ ხართებით, გაერთიანება და ამ საკითხით დაიწყო უსაფრთხოება, დემოკრატია, ეკონომიკური განვითარება. რასაკვირველია, ეს არის დღეს თანამედროვე სახელმწიფოს განვითარების ქვაკუთხედი და აქედან არც ერთი პირობის უგულებელყოფა, ან არც ერთი პირობის მიმართ ნაკლები შეფასება, ნაკლები ღირებულების მიჭება უბრალოდ არ შეიძლება და ეს აქცენტები იყო აბსოლუტურად სახელმწიფოებრივად და სწორად დასმული. ბატონი ირაკლი კობახიძე, გაახლავთ ის პოლიტიკოსი, ვისი ლიდერობითაც საქართველომ ჩაატარა საკონსტიტუციო რეფორმა და საქართველოს დღეს აქვს ევროპული ტიპის ეროვნულ ამოცანებზე და ეროვნულ ღირებულებზე დაფუძნებული კონსტიტუცია. და უბრალოდ რომ დავინახოთ ოპონენტები, ჩვენი ოპონენტები, რომელიც არჩანან დღეს დარბაზში, მაგრამ იდეურადაც არჩანან, დისკუსიაში არჩანან, სადაც ჩანან, უბრალოდ რომ დავინახოთ რამდენ სიყალბეს ეფუძნება მათი პოლიტიკური აქტივობა, უნდა ვთქვათ, რომ ეს რადიკალური ოპოზიცია ბატონ ირაკლი კობახიძეს ედავება კონსტიტუციის
კონსტიტუციის პრინციპების და კონსტიტუციის უპატივცემულობას და მოუწოდებს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძეს, რომ 78 მუხლი დაიცავითო კონსტიტუციისო. მე შეგახსენებთ, რომ ეს ის მუხლია, რომელიც სწორედ ბატონი ყობახიძის ინიციატივით და ქართული ოსების ინიციატივით შევიდა კონსტიტუციაში და საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანზე ქმნის მყარ გარანტიას საკონსტიტუციო ტექსტში. და ეს ის მუხლია, რომელსაც ამ რადიკალმა ოპოზიციამ არ დაუჭირა მხარი კენჭისყრაში და უარი თქვეს მათ ამ ჩანაწერის გაკეთებაზე. დღეს ეს ხალხი მოდის და ჩვენ გვაკრიტიკებს და გვეუბნება, რომ 78 მუხს პატივი ეცითო, ეს ვიმეორებ ის მუხლია, რომელსაც მათ მხარი არ დაუჭირეს. მათ არ უნდა და უბრალოდ არ სურდათ, რომ ეს ჩანაწერი კონსტიტუციაში ყოფილიყო. დემოკრატიული წინსვლა საქართველოს აქვს არსებითი და საქართველოს აქვს ევროპული ტრაექტორია. ამ განზომილებაში ცალსახადა ეს არის ყველა საერთაშორისო ანგარიშში ასახული. დემოკრატიის წინსვლაზე საქართველოში რა მიუთითებს, ხო? თავი რომ დავანებოთ განცხადებებს, თავი რომ დავანებოთ სათაურებით და სლოგანებით პაექრობას. ეს ხო გაზომბადია რეალურად. ეს წინსვლა არის გაზომბადი და ობიექტურად შეფასებადი და ობიექტურად ჩანს ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ, ქართული ოცნების ხელისუფლებამ ოპოზიციას მისცა ბუნებრივი ბარიერი არჩევნებში, პრაქტიკულად 0%-იანი ბარიერი, იმიტომ რომ ეს ოპოზიცია მრავალპარტიულად ყოფილიყო პარლამენტში წარმოდგენილი. ხომ ასე იყო? და ნახე მათ რა გააკეთეს. პარლამენტში შემოვიდნენ მაგ 0%-იანი ბარიერით. შემდეგ გაიფიცნენ, არ დადიოდნენ. დასაწყისში 8 თვე, ბოლოშიც 8 თვე გაიფიცნენ. შუაში რას აკეთებდნენ? ეს ხალხს კარგად ახსოვს, ხო? მაგრამ ყველაზე მთავარი პოლიტიკური უტიფრობა არის ის, რომ რადიკალური ოპოზიცია, რომელიც არჩევნებში ითხოვდა 0%-იან ბარიერს, ხელისუფლებას თხოვდა 43%-იან ბარიერს. და ხელისუფლებას ეუბნებოდა და მათ შორის პრემიერ-მინისტრ ყობახიძეს ეუბნებოდა, რომ 5%-იანი ბარიერი არის უსამართლო, უნდა დავწიოთ და შევამციროთ ეს საფრთხეს უქმნის ქართულ დემოკრატიას. ჩვენ ვერ შევალთ პარლამენტშიო და რომ შემოხვედით და აქ რო უნდა იყოთ, მაშინ რა ხდება? 0%-იანი ბარიერით შემობრძანდით აქ და ჩვენ რო 43%-იან ბარიერს გვიწესებდით და თქვენ 5-ის გადალახვა არ გინდათ, მაშინ რა ხდება? სად არის აქ თქვენი პოლიტიკური ლოგიკა, ხო? ამ ყველაფერს უყურებს საზოგადოება და ამაზე პასუხები გექნებათ თქვენ არჩევნებში. მედიაზე აღარ საუბრობ, ხო? უბრალოდ ტელევიზიების რაოდენობა რო დათვალოთ, ის საქართველოს მასშტაბით მაუწყებლობენ, უკვე მათემატიკაშიც კი არის არსებითი დემოკრატიული წინსვლა, თან გვახსოვს ის 4 ტელევიზია, რომელიც ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობით. როგორც ჩვენი დემოკრატიის ნაწილი, როგორ იმართებოდა და ჟურნალისტებზე და სარედაქციო პოლიტიკაზე არაფერს აღარ ამბობ. ბოლოს ანტენებს აპატიმრებდნენ. ანტენებს აპატიმრებდა წინა ხელისუფლებას, რომ სიგნალი არ გადაეცა სატელევიზიო სიგნალი და მოქალაქეებს არ გაეგოთ სოფლებში და ქალაქებში რა ხდებოდა ქვეყანაში. ინფრასტრუქტურის ეკონომიკურ ზდაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა და რა თქმა უნდა 9.2% 2.1% ეკონომიკური ზრდა არის ნამდვილად შთამბეჭდავი. თუმცა მე მინდა გამოვეხმაურო ასევე პრემიერ-მინისტრის იმ არგუმენტებს, როდესაც მან კონტექსტი ჩამოაყალიბა, რომ 9.2%-იანი ეკონომიკური ზრდა რა პირობებში ჰქონდა ჩვენ. როცა საკუთარი ოპოზიცია, ჩვენი ქვეყნის ოპოზიცია, რომელიც ჩვენი ოპოზიცია უნდა იყოს ქართული ოცნების, მაგრამ სინამდვილეში თავისი ქვეყნის ოპოზიციაშია დღეს და თავის ქვეყანას ექიშპება, ფულს იხდიდნენ საზღვარგარეთ, წარმოიგინეთ 100,000-ობით, მილიონობით დოლარს იხდიდნენ იმაში, რომ საერთაშორისო საზოგადოებისთვის მოეყოლათ ტყუილი საქართველოს შესახებ, საქართველოს თითქოს ცუდი, საქართველოს თითქოს დაშორდა ევროპას და ასე შემდეგ. რამას მოყვებოდა ყოველჯერზე განცხადებები, ხო? ხანსად იღვიძებდნენ თავის ამ დეზინფორმაციაში და ხანსად იღვიძებდნენ. ჩვენ მთელი საქართველო ისევ საქართველოში ვიღვიძებდით და ისევ საქართველო მიყვავდა ევროპული მიმართულებით, მაგრამ ეს ხალხი თავის დეზინფორმაციაში იღვიძებდნენ სხვადასხვა ქალაქში. გაუგონარია. დილით შეკითხვებს გვისმამდნენ პარლამენტში პირდაპირ რუსული ტელევიზიების
სულ ახალ განცხადებებზე და რუსეთის ჩინოვნიკების გადაწყვეტილებებზე. ანუ ისინი პირველები ეცნობიან რუსული მედიის სიახლეებს და პირველები იგებენ რუსი ჩინოვნიკების გადაწყვეტილებებზე. ამაზე ჩვენ გვეკითხებიან კომენტარებს. ამის მერე გამოდიან და კიდევ ევროპულობაზე დებენ თავს თავისი ქვეყნის ევროპული მომავლის დაბლოკვაში ფულს ხდიდნენ. ამის გარდა მცდელობები ქვეყნის დესტაბილიზაციის, ამის გარდა მცდელობები ქვეყნის ჩართვის ახალ პროვოკაციებში, რა თქმა უნდა, ამ ფონზე აბსოლუტურად მართალია ბატონი პრემიერი, რომ საუბრობს საქართველოს შეეძლო მეტი პროგრესის და მეტი ეკონომიკური ზრდის მიღწევა. ამიტომ მოქალაქეებმა უნდა იცოდეს, რომ რაც დააკლდა ამ 9.2%, რომელიც მაინც მაღალია ევროპის მაჩვენებელთან შედარებით, სწორედ რაც დააკლდა, აი ის წაგართვათ ამ რადიკალურმა ოპოზიციამ და მათმა ლობისტებმა, და სწორედ მაგაში გადაიხადეს ამ ადამიანებმა ფული, თქვენ ქვეყანას, თქვენ ოჯახებს, თქვენ თითოეულს დაგეკარგათ ის დამატებითი ეკონომიკა, რომელიც ყოველწლიურად შეგვეძლო მიგველო. რა თქმა უნდა, არაერთხელ ახსენა ბატონმა ირაკლი ყობახიძემ სიღარიბის დაძლევა, და რა თქმა უნდა, ჩვენ საუბარში გაცილებით მეტია აქცენტი და მეტია ყურადღება სიღარიბის დაძლევაზე. არ უნდა ქონდეს ილუზია, რომ ამ ეკონომიკურმა ზრდამ ყველა ოჯახის პრობლემა მოაგვარა. პირიქით, ჩვენი მთავარი საზრუნავი და უპირველესი ყურადღების სუბიექტი უნდა იყოს ის ადამიანები, ის ოჯახები, ვინც ჯერ კიდევ რჩებიან სიღარიბესთან პირისპირ, ჯერ კიდევ საჭიროებენ და ელიან საქართველოს მთავრობისგან, ხელისუფლებისგან, ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებისგან პირდაპირ და ქმედით დახმარებას. ჩვენ ამას გავაგრძელებთ და ჩვენ ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე, ისე რომ ეკონომიკური ზრდა და ახალი დოლათი, რაც იქნება ქვეყანაში, განანაწილდეს სამართლიანად თითოეულზე. როდესაც საუბრობთ და ვისმენთ მონაცემებს, რაც პრემიერმა გაგვაცნო ტურიზმთან დაკავშირებით, ესეც კიდევ ერთი ინდიკატორია, ხო? ელემენტარული ლოგიკა შეიძლება იმის გააზრებას, რომ ქვეყანაში წლიდან წლამდე ტურისტების რაოდენობა ბოლო 10 წლის განმავლობაში ვერ გაიზრდება მილიონებით, თუ მართლა ჟერა საერთაშორისო საზოგადოებას იმ ბოროტის ღაპრის, რომელსაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა უყვება მათ ყველა არხით, სადაც ხელი მიუწვდებათ, რომ თითქოს საქართველოს ჩამოიშალა უსაფრთხოება, თითქოს აღარ არის წესრიგი, აღარ არის ევროპა, ქვეყნის ეკონომიკა ჩამოშლილია თითქოს. ამის ეხა თვითონ არ ჯერად და სხვას როგორ დააჯერებდნენ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ მილიონობით ყოველწლიურად ახალი ტურისტი და ახალი ვიზიტორი არ მიიღებს, მეგობრებო, იმ ქვეყანაში ჩასვლის გადაწყვეტილებას, თავისი ოჯახის წევრების და შვილების ჩაყვანის გადაწყვეტილებას, სადაც არ ჯერა, რომ არის უსაფრთხოება, არ ჯერა, რომ არის მეტი ინფრასტრუქტურა, არის მეტი კეთილდღეობა და არის მეტი გარანტიები, რომ ადამიანმა დაისვენოს და რაღაც ვიღაც თავს არ დაესხას და ვიღაც საკუთრება არ წაართვას. ესეც კიდევ ერთი ობიექტური ინდიკატორია და რა თქმა უნდა, ამის ზრდაც ქვეყნის განვითარებაზე მიუთითებს. წუთნახევარი რომ დავიმატოთ, პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა განათლების მიმართულებაზე, ჯანდაცვაზე, ჯარზე და თავდაცვის სისტემაზე, ისაუბრა პოლიციაზე, მაშველებზე და მეც მინდა რომ შეუერთდე მის სიტყვებს და მადლობა გადაუხადო თითოეულს, ვინც თავის სამშობლოს ემსახურება ყოველდღიურ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში, იცავს თავისი ქვეყნის უსაფრთხოებას, იცავს თავისი ქვეყნის ინტერესებს და ქმნის იმ საჯარო სიკეთეს, რაც საჯარო მოხელეები ამ ქვეყანაში უნდა აკეთებდნენ და აკეთებენ კიდეც. თბილისს რომ შევხედოთ, ხო, დედაქალაქი და რეგიონებზე ისაუბრა ასევე პრემიერ-მინისტრმა, თბილისი პირაპირ აჩვენებს, თუ სად იყო საქართველო და სად არის საქართველო დღეს ინფრასტრუქტურით, თავისი განვითარებით, თავისი გამწვანებით, ეკონომიკური პარამეტრებით, სერვისებით, რომელიც აქვს დედაქალაქს, საჯარო სერვისებით, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურით. დღეს თბილისი არის ბევრად შეუდარებლად უფრო ევროპული ქალაქი, ვიდრე მაშინ, როდესაც ჩვენ ჩავიბარეთ მემკვიდრეობით ამ ქვეყნის მართვის პასუხისგებლობა. ჩვენმა მთავრობამ და დღეს პრემიერ-მინისტრი და ადრეთა პარლამენტის თავმჯდომარე და ასევე მართველი პარტიის ლიდერი პირადად იყო წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩართული და მას აქვს დიდი წვლილი შეტანილი იმაში, რომ ქართულმა ოცნებამ
ამ წლების განმავლობაში, როცა ჩვენ გვაბარია ქვეყნის მართვაზე პასუხისმგებლობა, მხოლოდ კერძო სექტორში ხასუსვა, მხოლოდ კერძო სექტორში შექმნა 45000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი. Да ეს 245000 ახალი სამუშაო ადგილი მიიღეს ჩვენმა მოქალაქეებმა და მიიღეს ადამიანებმა, ვისაც ჭირდებოდათ შემოსავალი და ვისაც შეეძლოთ მეტი გაეკეთებინათ და მეტი შემოსავალი მიეღოთ. რასაკვირველია, ეს უნდა გაგრძელდეს, კიდე უფრო მეტი შედეგის მიღწევა შეგვიძლია და ჩვენ ამას გავაკეთებთ. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა მომავალზე და სამომავლო პრიორიტეტებზე. მე მინდა გავიხსენო მისი სიტყვები, როდესაც ამ ტრიბუნასთან მან თქვა და ისაუბრა ახალ პროგრამაზე, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი და ხელისუფლება წარუდგენს საზოგადოებას უკვე 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ. თუ გინახავთ ან გარეძალებით დაფინანსებული, ან შიდა გაუგებარი ფულით დაფინანსებული, ან თუნდაც ბიუჯეტიდან მიღებული პარტიული დაფინანსებით მქონე რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში რეგიონებში ჩასულა, თბილისში ეთერში ესაუბრება საზოგადოებას, ეთერი, თუ გინახავთ ამ ადამიანს რამე მომავალზე ეთქვათ, რის გაკეთებას აპირებენ საერთოდ, რა უნდა და რას პირებიან მოქალაქეებს. ჩვენ გვექნება ასეთი პროგრამა და რა თქმა უნდა მისასალმებელია, რომ ამაზე პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით უკვე მუშაობა არის დაწყებული, სადაც იქნება პასუხები ბევრ კითხვაზე, რაც მომავალს უკავშირდება. სამი. მინდა წარმატებები უსურვო და კიდევ ერთხელ გამოხატო ჩვენი პოლიტიკური მხარდაჭერა ბატონ ირაკლი კობახიძის, ჩვენი მთავრობის და ჩვენი პოლიტიკური გუნდის მიმართ. ის ნამდვილად არის გამორჩეული ლიდერი, რომელსაც შეუძლია სიმშვიდის, ბალანსის, შედეგზე ორიენტირებული პოლიტიკის გატარება, რომელსაც შეუძლია გუნდთან ერთად თითოეულის ჩართვით იმ გადაწყვეტილების მიღება, რაც ქვეყანას ჭირდება დღეს და დაჭირდება ხვალ. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვეამაყება, რომ გვყავს დღეს ლიდერი, მთავრობის ხელმძღვანელი, რომელიც საპარლამენტო გუნდის გამორჩეული ლიდერი და წევრი იყო ასევე. ეს კიდევ უფრო აძლიერებს გუნდურ კავშირებს მთავრობასა და პარლამენტ შორის. წარმატებები საქართველოს, წარმატებები ჩვენს მთავრობას და პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს. მადლობა. მადლობა. ირაკლი ქადაგიშვილი 10 წუთი. მოგესალმებით კოლეგებო, ბატონო თავმჯდომარე, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მივესალმები მინისტრებს. მინდა აღნიშნო ერთი რამ, რომ ალბათ რაც უფრო ვითარდება ქვეყანა, პრემიერ-მინისტრის ანგარიში მით უფრო ხანგრძლივი, მით უფრო ინფორმაციულად დატვირთული და საკითხებით მოცული არის. და ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმ დინამიკაზე, რა დინამიკითაც ხდება ჩვენი ქვეყნის საქართველოს განვითარება. აქ უამრავი საკითხი იქნა წამოჭრილი და თითოეული ჩვენთაგანი, როცა უსმენდით ყველა ამ საკითხს, კიდე გვახსენდებოდა გარკვეული თემები, რომელიც ჩვენი მუშაობის, ჩვენი ასე ვთქვათ, ადგილებზე ურთიერთობის დროს კიდე აქტუალურია, მნიშვნელოვანია და თურმე რამდენი რამია ამ ქვეყანაში უკვე შექმნილი, გაკეთებული და ეს დინამიკა კიდე რამდენი სიახლის მოტანას, ასე ვთქვათ, რეალურად პირდება ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენ მოსახლეობას. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა ერთ უმთავრეს მესეჯს, რომელიცაც ბატონმა ირაკლი კობახიძემ დაასრულა თავისი მოხსენება და ეს მესეჯი არის ალბათ შემკრები ყველაფრის ამისა. ჩვენ ყველაზე დიდ ოცნებას და მიზანს, საქართველოს ტერიტორიულ ერთიანობას, სიღარიბის საბოლოოდ დაძლევას და ევროკავშირში ჩვენ აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად შევალთ 2030 წელს. აი ამ მესეჯში თავმოყრილი არის ის დიდი შრომა და ის დიდი გზა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ
ამ წლების განმავლობაში გაიარა და რა გზაც ჩვენ მომავალში გასავლელი გვაქვს. ადვილი იქნება ეს გზა, რა თქმა უნდა არ იქნება ადვილი. ის რომ ჩვენ სიღარიბის დაძლევის ამოცანას წარმატებით ნაბიჯ-ნაბიჯ ვახორციელებთ, ეს სახეზეა და ამასთან დაკავშირებით კონკრეტული ციფრები, კონკრეტული მოცემულობები ითქვა. ის რომ ქვეყნის ეკონომიკური ზრდა არა მარტო უკვე ციფრებში გამოიხატება, არამედ გარკვეულწილად აისახება ჩვენი თითოეული თანამოქალაქის ცხოვრების დონეზე, ეს ჩვენი გულშემატკივრების გადავსებული, ასე ვთქვათ, სტადიონებითაც იზომება. ესეც ერთგვარი საზომი არის ქვეყანაში განწყობისა და ჩვენი თანამოქალაქეების მატერიალური მდგომარეობისა. ის რომ ჩვენ უახლოვდებით თუ შორდებით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხს, აი ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, რთული და ძნელად განსაჭრეთი საკითხი. ჩვენ ოფიციალურად გვაქვს გამოცხადებული და ძალიან დაბეჯითებით მივყვებით მშვიდობიანი გზით ქვეყნის რეინტეგრაციის პოლიტიკას. ეს არის ყველაზე რთული და ყველაზე ძნელი გზა, სადაც ყველაზე მეტი კითხვა იბადება. მაგრამ ამ კითხვებს გზა და გზა გარკვეული მინიშნებებით პასუხი ეძლევა. ის რომ საქართველო ამ გეოპოლიტიკური ტურბულენტობის პირობებში შეძლო და საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად მტკიცედ დაიკავა უკრაინაში აგრესიის დამგმობი პოლიტიკა და ამავდროულად ჩვენ რა თქმა უნდა საერთაშორისო სანქციების შესრულების კუთხით მოწინავე სახელმწიფო ვართ, მოახერხეთ ის, რომ რუსეთთან უაზრო კონფრონტაციაში არ შევედით. შეიძლება დიდი გეოპოლიტიკური საჭადრაკო მაგიდისთვის ეს კონფრონტაცია მომგებიანი იყო, მაგრამ საქართველოსათვის ეს იყო ის უაზრობა, რაც ჩვენ ქვეყანას საბოლოოდ დაანგრევდა. და ამას ჩვენ არა მარტო ეკონომიკით ვიგემებდით, ვიგემებით ხისიერი ისეთი პოლიტიკური ნაბიჯებით, როგორიც არის თქვათ იგივე ოკუპირებული ტერიტორიების მთლიანი ინტეგრაცია და ასე თქვათ შესრულება რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში. ეს არ მოხდა მიუხედავად იმისა, რომ ომის პარტიის მეორე მხარეს ამის სურვილი შეიძლება ჰქონოდა. არ მოხდა რატომ? იმიტომ რომ აქ ჩვენმა ხელისუფლებამ გონივრული პოლიტიკა გაატარა. და როდესაც გეკითხებიან, აი როგორი არის კონკრეტული დაბიჯები, რითაც შენ მშვიდობიანი გზით უნდა აღადგინო შენი ტერიტორიული მთლიანობა, მე მახსენდება ეროვნული მოძრაობის დროიდან ასეთ შეკითხვაზე, როგორ უნდა დაიშალო საბჭოთა კავშირი, მერე როგორ უნდა მოხდეს დამოუკიდებლობის აღდგენა, ზუსტი გეგმა გვითხარითოთ. ეხა როგორი არის ზუსტი გეგმის თქმა? ამ დროს ერთ-ერთმა ლიდერმა ესეთი პასუხი გასცა: ჩვენი პოლიტიკური ტაქტიკა არის ჩვენი ზნეობა. აი რახან საქართველოს და მის ხელისუფლებას მისი ნაბიჯები არის ზნეობრივი, პოლიტიკურად გამართული, ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, სწორედ აი ეს ზნეობრივი პოზიცია არის ყველაზე უფრო მტკიცე ტაქტიკა, რომელიც საქართველოს გაიყვა საბოლოო სამშვიდობოზე და სწორედ აი ესეთი ნაბიჯები არის იმ გზის მკვლევი ნაბიჯები, მათ შორის რომელიც საქართველოს 2030 წლისათვის ევროკავშირის სრულუფლებიან წევრობის, ასე ვთქვათ, მიჯნაზე მიიყვანს. ეს გზა არ არის მარტო საქართველოს მხრიდან გასავლელი. ეს გზა არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირის მხრიდანაც გასავლელი. ჩვენ ხედავთ დღეს, რომ რატო არ ესწრება ოპოზიციაო, ან ვიღაცა ელჩი რატო არ მობრძანდაო? ძალიან რთულია, როდესაც შენი, ასე ვთქვათ, განცხადებები, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული პოლიტიკური კლუბის, ასე ვთქვათ, ინტერესებიდან გამომდინარე, მოусმინო ამ დროს რეალურად როგორ ხდება ქვეყნის პროგრესი, ციფრებში გამოხატული წინსვლა ქვეყნისა ყველა მიმართულებით. ეს ის რეალობაა, რომლის აღქმა და მოსმენა, რა თქმა უნდა, ყველას თანაბრად არ შეუძლია. და ჩვენი მარჯვენა ფლანგის უდიდესი ნაწილი ამ შემთხვევაში სწორედ აი ამ კონფუზში არის ჩავარდნილი. და იცოდეთ, თქვენ მარჯვენა მხარე ამ შემთხვევაში დარბაზის ოპოზიციის ამ გარკვეულ ნაწილს მიმართავ, რომ ამის ყველაზე უფრო ნათელი ლუსტრაცია მოხდება სწორედ 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებში. იმიტომ ეს არის ის გზა,
რომელიც გზაც საქართველოს გაიყვან სწორედ სამშვიდობაზე. ეს არის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი ყობახიძის სიტყვებს, ეს არის სანუკვარი ოცნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, სიღარიბის საბოლოო დამარცხება და ჩვენ აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად ევროკავშირში შესვლა. ამ გზაზე საქართველოს ვერაფერი ვერ შეაჩერებს, იმიტომ ჩვენი პოლიტიკა ეს არის ზნეობრივი პოლიტიკა. დიდი მადლობა. მომგავ დინარაძე 15 წუთი და ამით ვასრულებთ პოლიტიკური გამოსვლების ნაწილს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ კოლეგებო, მიესალმები პრემიერ-მინისტრს, მთავრობის შემადგენლობას, მინისტრებს, მიესალმები მედიის წარმომადგენლებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დავიწყებ იმით, რაც ყველაზე მეტად გვიხარია და გადაჭარბების გარეშე ჭკუიდან გადაგვიყვანა პირდაპირ თუ გადატანით მნიშვნელობით იმ სიხარულმა, რაც ორი დღის წინ ჩვენმა სპორტსმენებმა, ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა, ფეხბურთელებმა მოგვანიჭეს. და მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ გადაუხადო, მთლიანად საქართველოს გადაუხადო, ფეხბურთის ფედერაციას გადაუხადო, გულშემატკივარს გადაუხადო, რომლებმაც შეუძლებელი შეძლეს ერთად და ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს კიდევ სხვა თვალით გააცნეს. კიდევ ერთხელ ვაჩვენეთ თვითონ მსოფლიოს, ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა აჩვენა რამხელა ღირსებით, რამხელა ბრძოლის ჟინით შეუძლიათ ქართველებს ბრძოლა და ახალი ისტორია დაიწერა. ამასთან დაკავშირებითაც კი მოახერხეს ვიღაცებმა რაღაც გადახვევა გადმოხვევები თავარი თემიდან, არ მინდა ძალიან კრიტიკული ვიყავს ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვათ, მიხეილ ყაველაშვილს დავესესხები, წეღან ამბობდა, რომ ესე იგი ხალხი, რომელთა დროსაც ისეთი სისტემა აწყეს, რომ 12000-მდე იყო რიცხვი ფეხბურთელებისა ჩამოსული იქ ბავშვებიდან დაწყებული, დიდებით გაგრძელებული და დღეს სამჯერ მეტია, გაცილებით მეტია, 40000-ია და ეხა ამ ამბების შემდეგ შეიძლება კიდე აი ეს უკვე არსებული ციფრი გაორმაგდეს, ეს ხალხი ახერხებს იმას, რომ რაღაცა კრიტიკის ქარცეცხლი მოაწყონ აქაც კი. და სხვათაშორის, როგორც კი ფეხბურთის ფედერაციას ვინმე ახსენეს, რა შუაში ავდა. ერთი ლოგიკაა მარტივი აქ. როგორც კი ჩვენი ნაკრები დამარცხდებოდა შეტევაზე, ჩვენი ნაკრების წინააღმდე გადადიოდნენ და იმ წუთასვე ფეხბურთის ფედერაციას თხოვდნენ პასუხს. და როცა ფეხბურთის როცა აგებს გუნდი, მაშინ ფეხბურთის ფედერაცია ამთავარი და პასუხისმგებელი და როცა იგებს, მაშინ რა შუაშია. არ არის ეს სწორი ლოგიკა, ამიტომ ყველას თავისი უნდა დაუფასოთ. მათ შორის პირველ რიგში ნაკრებს, ბიჭებს, გულშემატკივარს, ფედერაციას და ამასობაში ისიც უნდა გაუბედოთ და ვთქვათ, რომ ქვეყნის განვითარების კვალდაკვალ ხდება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ორი ვერსიიდან ერთ-ერთი გავიზიაროთ და დავიჯეროთ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უბრალოდ ამთხევაა ის, უბრალოდ ამთხევაა, რომ პირველად ისტორიაში ხდება რაღაც ერთი, მეორე, მესამე, მეხუთე, მეათე მიმართულებით. პირველად ისტორიაში ხდება ის, რომ წარმატება, უპრეცედენტო ისტორია დაიწერა წყალბურთშიც, ხელბურთშიც, რაგბიშიც, კალათბურთშიც, აგერ უკვე ფეხბურთშიც დაემთხვა. ან ეს ქვეყნის განვითარების და ზოგადად პროგრესის კვალდაკვალ ხდება, ხო? ხო ესეა? ან ერთი, ან მეორე, ანუ ჩვენ მეორეს იგჯერა. იმიტომ რომ ადეკვატურად ფიქრობ და ლოგიკა ამაზე მეტყველებს. და როდესაც შენ აკრიტიკებ ვიღაცას, შენ ვირტუალურ შენზე მაქვს ამ შემთხვევაში ლაპარაკი, რომელმაც სტადიონები გაყიდე და კორპუსებს აშენებინებდი სტადიონებს მაგივრად და ახლა ინფრასტრუქტურა ეწყობა, ხედავ, მილიონები იხარჯება, ყველანაირი ხელშეწყობა, არა მხოლოდ ის, რომ მხოლოდ მწვრთნელს გადაუხადო ზვირი და ფეხბურთელებს რაღაც ორი კაპიკი მიუგდო, არამედ ადეკვატური რეაქცია გაქვს ყველაფერზე. ამაზე განვითარებული ქვეყნების მაგალითებით, მათ შორის ამისი დაფასებაც სწორია და დაუნახაობაც არ არის სწორი. ყველაზე რბილად რაც კი შეიძლება დღეს მეთქვა. და როდესაც პრემიერ-მინისტრი ლაპარაკობს იმასთან დაკავშირებით, რომ დიახ, ყველაზე მთავარი კრიტერი რაღაცებით იზომება, ხო? 40000 და 12000 შევადარეთ ერთმანეთს, გაცილებით მეტია. აქ ხოლმე სპორტზე არ არის საუბარი, ხო? საუბარია იმაზე, მაგალითად, უკვე ქვეყნის განვითარებაზე, როდესაც საუბრობთ 10%-მდე ეკონომიკური ზრდა, თქვა პრემიერ-მინისტრმა. ეს რის ფონზია? ესეც ხო ძალიან მნიშვნელოვანია. ხელოვნურად ცდილობდნენ არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით აქტორები, არამედ მათი დავალების მიმცემები ქვეყნის გარედან და დღესაც ცდილობენ, რომ ქვეყანა მუდმივი ტურბულენტობის ზონაში იმყოფებოდეს. ამის ფონზია განსაკუთრებით საამაყო და ამავდროულად თუნდაც გასაკვირი ის, რომ 10%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვს და არა მხოლოდ ის, რომ უბრალოდ 10%-იანი ეკონომიკური ზრდა არის, თან იმ ფონზე, როდესაც ამ ზრდის ტემპით ევროპაში ვართ პირველები. არათუ ვუწრებთ მხოლოდ კანდიდატ ქვეყნებს, ევროპაში პირველები ვართ, როცა ჩვენსავით
არავი ყოფილა დარტყმის ობიექტი. აი ამაშია მთავარი ხიბლი ამ ეკონომიკური ზრდისა და რაც თავარია ის ადამიანები ეს იმიტომ არის სამაყრო ადამიანები გრძნობენ ნელ-ნელა თავის ჯიბეზე ამ ყველაფერს თუმცა ჩვენ არ გვაქვს დიდი ილუზია რომ თქვა ჩვენი ოპოზიციური პარტიები ამას როდეს მე აღიარებენ თუმცა ჩვენ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ იმისათვის რომ გარდა იმისა რომ იგრძნობს ვიღაცა თავის თავზე მას უნდა უთხრა რა ხდება უნდა დაანახო და ხალხით მოგყვება ისევე როგორც ამ შემთხვევაში იმიტომ რომ 70%-იანი რეიტინგი ეს შემთხვევით არ მოდის ხოლმე. სიღარიბე რომ 30-დან 12%-ამდე შემცირდა, ეს არის კონკრეტული მაჩვენებელი, რომელზეც საუბრობს არამხოლოდ საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტი, არამედ რომელზეც საუბრობს მსოფლიო ბანკის სავალუტო ფონდი და ყველა ობიექტური დამკვირვებელი ამ პროცესებთან დაკავშირებით და მოკლედ ბევრი რო არ გავაგზავნა რომ არ დაგღალოთ თითოეულ მინისტრს, მთავრობის მეთაურის, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობის ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ არ არსებობს დღეს ფერო რომელთან დაკავშირებითაც ძალიან სერიოზულ და არა ისე უბრალოდ აღსანიშნავი პროგრესი არ გვაქვს და ბუნებრივია ამისი არაღნიშნა არ შეიძლება. უპრეცედენტო ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ. როცა ჩვენ ვამბობთ რომ საქართველო და პრემიერ-მინისტრი ამას ძალიან თამამად საუბრობს კანდიდატ ქვეყნებს შორის იქნება ყველაზე უფრო მზად 2030 წლისათვის ევროკავშირის წევრობისათვის. ჩვენ ძალიან ხშირად გვეკითხებიან ამის საპასუხოდ, რა გარანტია მაშინ როდესაც და სამი წერტილი არ გავაგრძელებ. გარანტია არის ის, გავიმეორე პრემიერის სიტყვებს ამ შემთხვევაში, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრობისათვის იქნება ყველაზე უფრო მზად ვიდრე ნებისმიერი სხვა კანდიდატი ქვეყანა. თუ ინეს მეაჩნია, რომ ეს არ არის გარანტია, მაშინ მას აქვს უსამართლობის მოლოდინი მეორე მხრიდან. და თუ მეაჩნიათ რომ ევროკავშირი მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას, ეს თავისთავად დასაწყისშივე მოცემულობაშივე ნიშნავს გარანტიას, რომ ჩვენ 2030 წელს გავხდებით ევროკავშირის წევრები. მაგრამ თუ კი ჩვენც კი სიტყვაში ვფრთხილობთ რომ ჩვენ ყველაზე მზად ვიქნებით, იმიტომ რომ შარშანწინდელი მაგალითი გვაქვს აგერ ძალიან ახლო წარსულში, იმისა რომ საქართველოს დაიჯაგრა უსამართლო მოცემულობა ქონდა იმასთან დაკავშირებით რომ გვეკუთვნოდა ყველაზე უწინ და მივიღეთ ყველაზე გვიან, აი ესეთი თუ რაღაც იქნება კი ბატონო, მაგრამ ერთი წელი და ორი წელი ეს ჩემი სიტყვები არ არის, ბევრი მოქალაქისგან მომისმენია. ერთი და ორი წლით გვიან მირჩევნია მე საქართველოს მოქალაქეს მივიღო რაღაც ევროპული, მათ შორის ვიდრე ცალფეხზე დამაყენონ, დამაჩოქონ, თითიმიქნიონ, მითითებები ვასრულო და მივიღო რაღაც როზი ადრე, რომელსაც ან მივიღებ ამ შემთხვევაში თან ან არა. ეს არის პრინციპი. ისევე როგორც გუშინ თუ გუშინ წინ თქვიდა, ბევრჯერ გავიმეორებ. საქართველოს მოქალაქეებმა ჩვენ პირველ რიგში, საქართველოს პარლამენტის თუ მთავრობის წევრებმა პირველ რიგში ის გენეტიკური კოდი რომ ჩვენი თავი ჩვენადვე უნდა გვეკუთვნოს და ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოდეს. ესე იგი უნდა გავითავიზოთ იმდენად რომ ეს უნდა იყოს წაუშლელი, წარუშლელი გენეტიკური კოდი სამომავლო პერსპექტივაში. რომ საქართველოს ვერასდროს ვეღარ განსხვავებით 2003 მაგალითად 12 წლებიდან მართავდეს ხელისუფლება რომელიც თავის მხრივ გარედან იმართება. და თუ კი დღეს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კოლბახიძის ანგარიშს ვისმენთ და მას მადლობას ვეუბნებით მისი კაბინეტის წევრის მადლობას ვეუბნებით პირველ რიგში და ამას შემთხვევით არ ვამბობ და ხაზგასმით ვამბობ იმიტომ რომ ის და ისინი არიან ადამიანები რომლებიც საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებას იღებენ საქართველოში და არა მის ფარგლებს გარეთ რაღაც დაწერილი თუ დაუწერელი სპონტანური სცენარებით და რომ არ დაგვემართოს ის რის პრევენციაზე ახლა მე ვლაპარაკობ, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მთავრობისა და პარლამენტის წინაშე, საქართველოს ზოგადად ხელისუფლების წინაშე არის დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლა. მაგალითად, აქ გვესწრებიან ჟურნალისტები და ზოგი თავის სიტყვებს გაიხსენებს, ზოგი მისი კოლეგის სიტყვებს გაიხსენებს და ჩვენ პარლამენტის წევრები გავხსენებთ ჩვენი კოლეგების სიტყვებს, რომლებიც ამჟამად რომ შედან, კი ბატონო, მათ ვერ დააბრალებთ, მაგრამ ჩვენგან თქვენგან ხელმარცხნივ შედან ხოლმე და ძალიან ხშირად როგორ კითხვებს სვამენ, იცით? რატომ გადაუხვიეთ რუსეთისაგან? ანუ იმან დაადგინა რომ გადაუხვიეთ და რატომ აინტერესებს უბრალოდ? იქ ვარ ჩვენ ხა ჩელიაბინსკი გაიხვიძეს გამჭვირვალობის კანონი რომ მივიღეთ მეორე დღეს და რატომ გადაუხვიეთ ეს აინტერესს? კითხვა მაშინ მდგომარეობს რომ გადაუხვიეთ, იმათმა დაადგინეს უკვე.
რატომ მიიღეთ რუსული კანონი და რატომ უღალატეთ რომ უღალატეთ დაგიდგინეს რუსული კანონი რომ მიიღეთ ეს დაგიდგინეს და უბრალოდ რატომ ეხა ინტერესებს და აქედან კითხვამ ამ თავარ კითხვაზე რატომ რომელიც მათი მხრიდან სრულ დათქმას ეფუძნება მეორე მხრივ ამერიკული რატომ არ არის კანონი კანადური ფრანგული ებრაული და ასე შემდეგ როდესაც ეკითხები არა უბრალოდ არ უნდა შეხვიდეს შინაარსი და რუსულია უნდა გითხრას და ჩვენ წინასწარ თუ ვიცით რომ ორი მთავარი გამოწვევა დეზინფორმაციული მათ შორის ერთი ის რომ სიტყვა რუსული იქნება დომინანტი და საკვანძო სათაური მათი ყველა მესიჯისა ეს ხო ვიცით წინასწარ არჩევნებამდე და არჩევნების მომდენო დღეებში კვირეებში თვეებში თუ წლებში ისევ და ისევ როგორც ამას 2011-12 წლიდან გაგკივიან ასევე მეორე გამოწვევა უკვე ახალი ჩვენ ვიცით რომ ეს იქნება არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი და ამ გამოწვევასაც უნდა გაუმკლავდეთ. იმიტომ რომ პირველი მაგალითად რამდენიმე დღის წინ ჰოის აოცრება როგორც იტყვიან ჩვენთან და დაიწყო ამაზე გახყურებული ახალი კამპანია არც მეტი არც ნაკლები ისედმა. ამ უპატიოსნესმა ქართულმა ფილიალმა ისედის დიდი ორგანიზაციის რომელმაც რა თქმა უნდა ბრჭყალებში რომელმაც 2020 წელს თქვა რომ გაყავდა არჩევნები და ბოლოს აღმოჩნდა რომ თავად ისედის პარალელური ხმის დათვლის მონაცემები გაყალბდა თურმე და ზუსტად ამ ორგანიზაციას აი ცინიზმის ხარისხზე საუბრობ დაასტარტინეს ახალი ფეიკ არ ვიცი შეგნებულა თუ ამისი ჭყوار აღმოაჩნდა არავის რომ მაინდამაინც ახალი სტარტი ისვეც არ გაეკეთებინა იმისა რომ არჩევნები ყალბდება მომავალში დაადგინეს უკვე ოქტომბერს 26 ოქტომბერს არჩევნები ყალბდება თურმე უკვე იციან ისვეცი უკვე იციან დაადგინეს იმათმა ოღონ თავარმა გამყალბებმა დაადგინა მაინდამაინც ან წინასწარ რამდენი თვით ადრე აი ამ ორი გამოწვევის წინაშე ვიქნები და მოქალაქეებმაც უნდა იცოდნენ წინასწარვე რომ კვლავ გაგრძელდება ერთი უკვე საუკუნის აფიორად წოდებული და სწორად წოდებული საუკუნის აფიორად არა რუსულ კანონს ეს კამპანია რომელიც ჩავარდა საქართველოში და მეორე არჩევნები გაყალბდა ეს სამომავლო ფეიკ კამპანია და ჩვენ ამ ორი კამპანიის გამკლავება მოგვიწევს თქვენთან ერთად ჩემო მეგობრებო და ამისათვის მზად უნდა ვიყოთ და ყველაზე ცინიკური ისედის აი ამ დასტარტვასთან ერთად იცით რა არის? ისინი ქართულ საზოგადოებას სთავაზობენ მოცემულობას რომლის მიხედვითაც მიმძიმს აი გულწრფელად მიმძიმს ამ სიტყვების თქმა, მაგრამ მოცემულობას სთავაზობენ რომლის მიხედვითაც საქართველოში რუსეთის გავლენები გაიზარდა და უკრაინაში შემცირდა. აი ამას გთავაზობენ. ეს უნდა მი, როცა 7-8% უკრაინის ოკუპირებული ტერიტორიებისა გადაიქცა 20%-ზე მეტ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. იქ თურმე შემცირდა. გვისწრებს თურმე უკრაინა დღეს რეფორმებით ევროკავშირისთვის უფრო მზად არის. ჩვენი თანაგზნობა და მშვიდობის სურვილი უკრაინას და უკრაინელ ხალხს. მაგრამ ის რასაც ხედავ ჩვენ, არის უკიდურესი ცინიზმი. ამას თუ სერიოზულად გველაპარაკება ვიღაცა არ ვიცი, ქართულ ხალხს აქვს ძალიან დაბალი წარმოდგენა და თუ სხვა მიზანია ცინიზმის გარდა აქ მიზანს ნორმალური ადამიანი ვერ დაინახავს. ასევე მინდა შევუერთდე იმ ინიციატივას, რომელზეც ჩვენ საუბარი გქონდა პრემიერ-მინისტრთან, ბატონ რატისთან, რამდენიმე თვენახევარია ორი თვეა პრინციპში უკვე ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა ამნისტიის საკითხთან დაკავშირებით. და მინდის მუშაობა იმასთან დაკავშირებით დაახლოებით მესამედამდე შემცირდეს პატიმრების რაოდენობა თუ კი ეს მოხერხდება იცით რომ მთელი რიგი სირთულეები ახლავს და მარტივი არ არის ესე ხელისაღებით უბრალოდ მუხლებს ვერ ამოიწერ და ვერ ჩამოწერ ასე ვთქვათ უამრავი გამოწვევა იქ დაზარალებულების ფაქტორია გამოძიებაში სისხლის სამართალში მოგეხსენებათ არის ძალიან ბევრი გამოწვევა რომელსაც ამ დროს გადალახვა ჭირდება მაგრამ ახლა უკვე იმედია რომ ესაც გირჩი აყენებს ამ ინიციატივას თალა ჩვენ არ დაგვაბრალებენ ამასაც არჩევნებს მიაბავენ ახლა წინასწარ ვთქვათ ესეც რომ საარჩევნო მოსყიდვაო ესე თქვენ არ და უკვე დიდი ხანია საუბრობ და უკვე ორი თვეა კმედიტად გადავედით ამ პროექტის დამუშავებაზე და ერთი საკითხი ცოტა რომ დაემატოთ ბატონო 5 წუთი ბატონო შავა ერთი საკითხი რომელსაც არ შემიძლია არ შევეხო ღალატის ქრონიკა 2008 წლიდან მანამდე იწყება მაგრამ კონკრეტულად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში იწყება განსაკუთრებული ღალატის ქრონიკა 2008 წლის ომიდან ორი თვის შემდეგ როდესაც მათ მოაწერეს ხელი რომელსაც ქართული სამხედროები დაადანაშაულეს ომის დაწყებაში ეს გვახსოვს ხო და იგივე ადგილა ზუსტად
გუშინ და გუშინ წინ. მაშინ როდესაც მთელი საქართველო ეროვნული ნაკრების უპრეცედენტო წარმატებას ზეიმობდა, ნაცმოძრაობა აინიცირებდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან საქართველოს ამორიცხვის საკითხს, არც მეტი არც ნაკლები. და უბრალოდ ეს ვერ მოხვდა შესაბამის პროექტში. დამას არ ვიცი ხა, არსებობს მათი ტელევიზია, 1 2 3 არ ტელევიზია არსებობს მათი, 3 4 ტელევიზია, მედია საშუალებები. აბა ერთი რომელიმე მცადეც და თუ აი ეს ხوარი ამბავი, ახალი ამბავი. დეზინფორმაციას ერთ სამი თავი დავანებოთ. თუ რომელიმე ტელევიზიას აი ამ წუთამდე ეს ამბავი მიუხედავად იმისა, მთელი საინფორმაციო ველი ობიექტური ტელევიზიებს, მედია საშუალებებს მოვლილია ამ ამბავს უკვე დღეს, რომელიმეს ერთი სიტყვა თუდაც და ამასთან დაკავშირებით. აწირასაცავი რამ სიტყვები ჩემი სიტყვების შემდეგ არ ვიცი, მაგრამ ნახეთ ხა რომელიმეს ჩამოთვლით უკნებად თავარს, რა ქვია, ტვ პირველს, ფორმულას, მედია სხვა პლატფორმებს, სააგენტოებს, ერთი სიტყვა თუ აქვთ ამ უპრეცედენტო მართლა ღალატზე დაცდენილი, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში მათი ინიციირებითა და მხარდაჭერით ძგებოდა საკითხი, რომ საქართველო უნდა ამორიცხულიყო. ანუ ისინი ყველაფერს ცდილობენ, რომ იზოლაცია მოხდეს საქართველოსი საერთაშორისო საზოგადოებიდან და შემდეგ მოდიან და რატომ აშორებ საერთაშორისო საზოგადოებას საქართველოს, გეკითხებიან. შენაშორებ, გიდგენენ, თვითონ იღწვიან, რომ ეს გააკეთონ. სიტყვით შენაშორებ გეუბნებიან და თან პასუხს თხოვენ ამაზე. როცა საქმით იმას აკეთებენ, რა ტექსტიც აგერ ჩვენ ბევრმა გავშალეთ ჩვენს ტელეფონებში და წავიკითხეთ და ვერ დაუჯერეთ საკუთარ თვალებს. სამჯერ გადავამოწმე გულწრფელად გეუბნებით პიარის თანამშრომლებთან, მართლა ეს ტექსტია თუ არა. მერე გადავამოწმე გივი მიკანაძესთან და მეოთხე გადამოწმების შემდეგ ავდექი და მოუხევი თქვენ წინაშე, ვერ გავბედე გულწრფელად გეუბნებით. მოხოლა, იმიტომ რომ ვერ ვიჯერებდი, რომ ასეთ რაღაცას აინიცირებ და რაიმე ინტერპრეტაციას ხوار აქვს ადგილითქო. აბა ნახეთ რომელიმე ნაციონალურმა ნაცების უბრალოდ არ არის ნაციონალურმა, არა ისე ხომ ეს გადავაჭარბე. ნაცების რომელიმე ტელევიზია ამ მედია საშუალებამ თუ გააშჩუხა. ასევე დეზინფორმაციის ერთ-ერთი ნაისახეობა დღეს თქვენს წინაშე ირაკლი კობახიძე გამოვიდა და თქვა, რომ სიტყვა სიტყვით მინდა გავიმეორო, ჩვენ ფეხბურთელებს არ ჭირდება დამატებითი мотиваცია, თუმცა მაქსიმალურ мотиваციასაც ჭირდება წახალისება. შეიხედეთ სოციალურ ქსელში რა ამბავი ატეხეს. ან კობახიძე ამბობსო, რომ ეგ ამის ხათრითო და რაღაც სიტყვები ერთ-ერთი ავიღე მაგალითად. კობახიძის აზრით 30 მილიონი ლარი ყოფილა ფეხბურთელებისათვის ესპანეთთან მოგების შანსების განზრდელი სტიმული. ანუ კლასიკა ხომ ნახეთ, ახალი მავნებლობა ამ დღეებში პრეზიდენტის გამოგზავნილი ადამიანის, ანუ პრეზიდენტისა, რომ რა ჩვენ მკითხეთ, მე და აღდაგულშავებმა იმას გვიტრიალებდა, ასე მკითხეთო და იტყუებოდა. რა ჩვენ მკითხეთ, იმას გვატყუებდა, არც მეტი არც ნაკლები. ჩვენ რაღაც ვიკითხეთ, ჩვენ მკითხეთ პეტრეზე და თქვენო პავლეზე კითხვა და მისვით ის გვეუბნება. არ მეკითხავს პავლეზე, პეტრეზე შეგეკითხე. არა, თქვენ რომ პავლეზე მკითხეთ და მე მასე აღარ გვიპასხო და ბოლოს როგორც იქნა რაღაც წამოწვა და დამიდასტურა, რომ თურმე ნაცმოძრაობას ლობირებს, რომ დაბლოკოს სესკოში, პრეზიდენტი ლობირებს ვეტოთი ნაცმოძრაობას, რომ დაბლოკოს სესკოში ნაცმოძრაობამ ნებისმიერი გადაწყვეტილება. როგორც იქნა ვათქმევით ბოლოსში. ისევე დღეს ეს სიტყვები პრემიერისა, რომ არ ჭირდებათ, არ ჩვენ ფეხბურთელებს დამატებითი мотиваცია, მაგრამ ესეც და აი ამაზე ააგეს ახლა სოციქსერში კამპანია. აი ასეთი სტილის მდაბიო და ყოველად ამორალურ ფეიკებს ჭირდება გამკლავება და მთავარია ჩვენ ვიყოთ მართლები. ამ სიმართლეში პარლამენტი რა თქმა უნდა მთავრობის გვერდით იქნება. პარლამენტი პრემიერი და მინისტრების გვერდით იქნება. და ჩვენი მთავარი გამოწვევა დეზინფორმაცია ერთ-ერთი გარდა მშვიდობისა, გარდა ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისა, გარდა ჭეშმარიტად ევროპული ქრისტიანული გზისა, გარდა LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლისა, გარდა იმისა, რომ სასამართლო სხვადასხვა სისტემები საქართველოში იყოს რეალურად დამოუკიდებელი, იმიტომ არის, რომ დეზინფორმაცია არის ყველა მავნებლობის საწყისი. და ამ დეზინფორმაციას არ ექონდებარება ქართველი ხალხი, და ამიტომ არის, რომ ჩვენ მყარად გავართ ორფეხზე და ჩვენ ღირსებით, ჩვენი ნამდვილი გულწრფელი სიამაყით შევაღებთ ევროპის კარს. და ეს იქნება იმის ხარჯზე, რომ საქართველო აღარასდროს კიდევ ერთხელ ხაზგასმით სპეციალურად ვიმეორებ, არ დაუშვებს, რომ ქვეყანა იმართებოდეს გარედან. საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებები მიიღება საქართველოში. დიდი მადლობა.
მადლობა. ამით პოლიტიკური გამოსვლები ამოიწურა დასკვნითი სიტყვისთვის თხოვთ პრემიერ-მინისტრის ტრიბუნასთან. პირველში დიდ მადლობას გადავხდი გამოსვლელებს, დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზს გაუსვა იმ გარემოებას, რომ ოპოზიციამ ვერ გაბედა დებატებში შესვლა, თქვენთან დისკუსიაში მონაწილეობა, არადა ეს არის კონსტიტუციით გათვალისწინებული პროცედურა, სადაც საუბარია საქართველოს მთავრობის მიერ წლის განმავლობაში განხორციელებულ საქმიანობაზე და რა უნდა აინტერესებდეს ოპოზიციას, თუ არა ასეთი ტიპის საკითხის განხილვაში მონაწილეობა, კითხვების დასმა, თუ მათ მხარეს არის სიმართლე, ماشي რატო გაურბიან ასეთი ტიპის დებატებს. Ну, საქმე იმაშია, რომ ერთი არც რესურსი აქვთ ინტელექტუალური და მეორე რას თავარია სიმართლე, არ არის მათ მხარეს, მათ წააგეს ყველა წინა დებატები, მთელი ამ 4 წლის განმავლობაში მანამდეც, მაგრამ ხას უსვამ ამ საპარლამენტო მოწვევას, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გასაკვირი არ არის, რომ რადიკალური ოპოზიციის რიგები არის ცარიელი და ისინი კიდევ ერთხელ გაექცნენ პოლიტიკურ დისკუსიას, დებატებს ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. თუმცა მან მოგცა მეორე მხრივ პროცედურის მშვიდად ჩატარების საშუალება და ეს დღევანდელი ხდომა არის კიდევ ერთი ილუსტრაცია იმისა, რომ სადაც არ არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, იქ არის სიმშვიდე, იქ არის მშვიდობა. ეს არის კარგი მაგალითი ამ ყველაფრის. მეორე მხრივ, სადაც არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, იქ არის უკულტურობა, იქ არის სამწუხაროდ უზრდელობა, იქ არის უინტელექტობა და ესეც ძალიან კარგად გაიხსენა კიდევ ერთხელ ქართულმა საზოგადოებამ. ეს ყველაფერი განაპირობებს იმ პოლიტიკურ მოცემულობას, რომელიც ჩვენ გვაქვს წინა საარჩევნოდ. აქ საუბარი იყო ჩვენს პოლიტიკურ რეიტინგებზე, მართული გუნდის პოლიტიკურ პარტიულ რეიტინგზე, რომელიც არის ისტორიულ მაქსიმუმზე და რომელიც სტაბილურად უტოლდება დაახლოებით 60%. ეს არის ისტორიული მაქსიმუმი და ამას განაპირობებს სოციოლოგიური კვლევების თანახმად ორი მთავარი ფაქტორი. პირველი ეს არის ეს, რომ ურთულესი გამოწვევების მიუხედავად, ოპოზიციის და კონკრეტული სხვა სუბიექტების ზეწოლის მიუხედავად, ხელისუფლებამ შეძლო მშვიდობის შენარჩუნება, ეს ერთი. და მეორე, ჩვენ გვაქვს ეკონომიკური წინსვლა, სწრაფი ეკონომიკური ზრდა და საბოლოო ჯამში ესეც განაპირობებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობის დადებით განწყობას მოქმედი ხელისუფლების მიმართ. და მესამე ფაქტორი, დამატებით მესამე ფაქტორი, ეს არის ოპოზიციის, რადიკალური ოპოზიციის სრული უსუსურობა, საზოგადოება უკვე კარგად არჩევს შავს და თეთრს, ვინ ემსახურება საკუთარ ქვეყანას, ვინ ემსახურება სხვა ინტერესებს, ვინ ტროფს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანას. აქედან გამომდინარე გასაკვირი არ არის ისიც, რომ ოპოზიციის რეიტინგი არის ისტორიულ მინიმუმზე. თუ წინა არჩევნებზე მაგალითად მხოლოდ პარტია ნაცმოძრაობა მიიღო დაახლოებით 30% ხმებისა, ამ შემთხვევაში მთელი კოლექტიური ნაცმოძრაობის შედეგი არის 30%-ზე ნაკლები. რეალურად საკუთარ თავს უნდა დააბრალონ ეს ყველაფერი და უნდა დააბრალონ იმ არასწორ გზას, რომელსაც ისინი ადგანან უკვე ამდენი ხანია, 2 წელზე მეტია. მე დარწმუნებული ვარ, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ კოლექტიური ნაცმოძრაობა ხუთრიგსაც ვერ შეავსებს. რაც ნაკლები, მით უკეთესი, მათ შორის ქართული პარლამენტარიზმის განვითარებისთვის. Ну, ჩვენი პოლიტიკური პარტია არის მაქსიმალურად ორიენტირებული და მთავრობა არის ორიენტირებული მშვიდობის შენარჩუნებაზე, ეკონომიკურ წინსვლაზე, ზოგადად ქვეყნის განვითარებაზე, ყველა მიმართულებით და მეორე მხარეს ჩვენ ვხედავთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, რომელიც არის სწორედ რომ ომის და რეგრესის პარტია. ერთ მხარეს ინტერესი არის მშვიდობა, ინტერესი არის პროგრესი, წინსვლა და მეორე მხარეს ინტერესი არის ომი და რეგრესი და ამასაც ქართული საზოგადოება ძალიან კარგად არჩევს. მე დღეს საკმაოდ გამიგზელდა ჩემი გამოსვლა, მოხსენება, მე მგონი დაახლოებით 1:30 საუბრობდი და მინდა გითხრათ, რომ როდესაც პირვანდელი ვერსია გამიგზავნეს გაკეთებული საქმეების, ეს განმავლობაში გაკეთებული საქმეების, მე მომიწია მინიმუმ 3-4 დღის გაფილტვრა.
გამომდინარე იქიდან, რომ უბრალოდ დროში ვერ ჩაეტეოდა ყველა საკითხი, რასაც მუშაობდა საქართველოს მთავრობა გასული ერთი წლის განმავლობაში. Რაც ერთ მხრივ ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ თითეული პუნქტის უკან, რომლის სამოღებაც მომიწია, ასე თქვა ჩემი მოხსენებიდან, დგას უამრავი საჯარო მოსამსახურის შრომა, როგორც პოლიტიკური თანამდებობის პირების, ასევე საჯარო მოხელეების, საჯარო მოსამსახურეების შრომა. Თუ ვინმე მაწყენინე მე აქედამი და მათ ოდიშ მოუხადო, სამწუხაროდ ვერ ვისაუბრებდი ყველა თემაზე. მაგრამ მეორე მხრივ ეს ასევე მეტყველებს იმაზე, რომ კეთდება უამრავი საქმე, უბრალოდ კეთდება უამრავი საქმე და თითეული საქმე, რომელზეც დღეს ვისაუბრე თუ ვერ ვისაუბრე, ემსახურება ჩვენი ქვეყნის წინსვლასა და განვითარებას. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ წარვადგენთ ახლო მომავალში 4-წლიან გეგმას, ეს იქნება საარჩევნო პროგრამა, რომელიც შემდეგ უკვე არჩევნებში გამარჯვების შემდეგ გადაითარგმნება 4-წლიან სამთავრობო პროგრამაში. Და ჩვენ გვექნება 4-წლიანი პერსპექტივითაც ძალიან ამბიციური მიზნები, ამოცანები, გეგმები. საერთაშორისო სავალუტო ფონდს აქვს უკვე ძალიან კარგი ეკონომიკური პროგნოზი ჩვენი ქვეყნისთვის. ამ პროგნოზის მიხედვით 2028 წელს ჩვენი ეკონომიკა უნდა გახდეს $54 მილიარდი, რაც უკვე კარგი მაჩვენებელია, თუმცა ჩვენ გვაქვს ამაზე უფრო დიდი ამბიცია და გვაქვს ყველანაირი რესურსი, პოტენციალი იმისათვის, რომ თუნდაც $50 მილიარდ ნიშნულს გადავსდეთ 2028 წლისთვის. მთელი ეკონომიკური პოლიტიკის მთავარი ამოცანა უნდა იყოს პოტენციალის მაქსიმალური ათვისება და ეს მიზანიც არის აბსოლუტურად მიღწევადი. შესაბამისად, ეკონომიკური განვითარება იქნება შემდგომი 4-წლიანი გეგმის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი. ინფრასტრუქტურის განვითარება, რა თქმა უნდა, უნდა გაგრძელდეს მუშაობა ყველა მიმართულებით, ავტობანის ქსელის შემდგომი განვითარება, პორტები, აეროპორტები და ამ შემდეგ ყველა მიმართულებით გვექნება წარმოდგენილი ამბიციური გეგმები. ახალი სტადიონი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იმ გეგმისა, რომელიც იქნება წარმოდგენილი, ეს იქნება ეგრეთ წოდებული ლენდმარკ პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. თუ ჩვენ დაახლოებით 15 წლის წინ, ან თუნდაც 10 წლის წინ ვერც კი ვიოცნებდით საქართველოს ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობაზე, ეს ხდება უკვე აბსოლუტურად რეალური და ეს ნიშნავს არამხოლოდ სპორტის უკეთ წარმოდგენას ჩვენს ქვეყანაში, ეს ნიშნავს ზოგადად ქვეყნის იმიჯის თვისებრივად გაძლიერებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საუნივერსიტეტო რეფორმა, დეტალურად არ ვისაუბრებ, მაგრამ აქაც გვექნება ფუნდამენტური ცვლილებები შეთავაზებული საზოგადოებისთვის. ჩვენ შეგვიძლია 4 წლის თავზე ჩვენ სტუდენტებს შევთავაზოთ ზუსტად ისეთივე განათლების მიღება ყველა მიმართულებით, როგორი განათლების მიღებაც მათ შეუძლიათ მაგალითად დღეს ევროპულ ქვეყნებში. რომ არ გავაგრძელო, იქნება უამრავი მიმართულებით ფუნდამენტური ცვლილებები შეთავაზებული და რა თქმა უნდა ჩვენი საარჩევნო კამპანია თავიდან ბოლომდე იქნება აგებული სწორედ სამამავლო გეგმებზე. ჩვენ საზოგადოებას უნდა დავნახოთ ჩვენი ხედვა ის თუ როგორ ხედავთ ჩვენი ქვეყნის შემდგომ წინსვლასა და განვითარებას. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკურ კონტექსტს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ბევრი რამ იქნება დამოკიდებული რეგიონში მოვლენების განვითარებაზე, გლობალურად პოლიტიკური მოვლენების განვითარებაზე. მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა და მშვიდობა არის მთავარი, რისთვისაც უნდა იზრუნოს ყველა სახელმწიფომ, რომელიც პასუხისმგებლობით ეგიდება საკუთარ ხალხს, საკუთარი ხალხის ინტერესებს და სხვა ხალხების ინტერესებს. მე მინდა უკრაინას უსურო მშვიდობა. ჩვენ რამდენიმე დღის წინ უმასპინძლეთ უკრაინელ ბავშვებს, რომლებიც საქართველოს მთავრობის ინიციატივით ჩამოსული იყვნენ საქართველოში, მიეცათ აქ დროის გადარების, დასვენების საშუალება და ამ ბავშვებს ჭირდებათ მშვიდობა. შესაბამისად, მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოთქვა, რომ ძალიან მალე უკრაინაში, ჩვენს მეგობარ ქვეყანაში, დამყარდება მშვიდობა. ასევე გლობალური მოვლენების განვითარება, მე ვფიქრობ, ძალიან მოლე, მალე მოგცემ ჩვენ ურთიერთობების გადატვირთვის საშუალებას ჩვენს მთავარ პარტნიორებთან, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეს არის ევროკავშირი და მე მჯერა, რომ ეს ყველაფერი მოხდება ძალიან მალე. და ასევე მოვლენების ასეთი დადებითი განვითარება ხელ შეუწყობს ქვეყნის შიგნით.
პოლიტიკური ვითარების გაჯანსაღებას არ შეიძლება ქვეყანას მუდმივად ხავდეს ისეთი ოპოზიცია, როგორიც ხავს დღეს კოლექტიური ნაცმოძრაობის სახით. როგორც მოქმედებენ ეს ადამიანები, მათი მთავარი იარაღი არის სიძულვილი, ძალადობა, სიცრუე. ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად არათავსებადი ქართულ კულტურასთან. ეს ყველაფერი არის სრულიად არათავსებადი ქართულ კულტურასთან, რაც არის იმის კიდევ ერთი მტკიცებულება, რომ ეს ყველაფერი არის დაორგანიზებული გარეთა. ეს არ არის ქართული მოვლენა, როგორც მოქმედებს, როგორც იქცევა კოლექტიური ნაცმოძრაობა, ეს არ არის ქართული მოვლენა. აქედან გამომდინარე, როდესაც კიდევ უფრო მეტად განმტკიცდება ჩვენი სუვერენიტეტი, ეს ქართული, არაქართული მოვლენა ქართულ პოლიტიკაში აღარ დარჩება. დასაბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ შედეგად ჯანსაღ პოლიტიკურ სპექტს, რომელიც ასე ჯერდება ქართული პოლიტიკის განვითარებას, პოლიტიკური კულტურის განვითარებას, ქართული პარლამენტარიზმის განვითარებას. ბატონი, მომგამდინარეზე საუბრობდა ევროსაბჭოში მათ ქმედებებზე, რაც ასევე სრულიად შეუთავსებელია ქართულ კულტურასთან, სახელმწიფოებრივ ინტერესებთან. მათაც უყვართ ხოლმე ხშირად ზურაბჟვანია სიტყვების გამეორება, რომელიც ითქვა სწორედ ევროსაბჭოში საქართველოს გაწევრიანების დღეს. ცნობილი სიტყვები: მე ვარ ქართველი, მას სადამე ვარ ევროპელი. და დღეს ეს ადამიანები იბრძოდნენ იმისათვის, რომ საქართველო გაერიცხათ ევროსაბჭოდან. აქედან ჩანს, რამდენად დიდი ფარსია მათი მხრიდან ნებისმიერი სიტყვის გახსენება, რაც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის წინსვლასთან კონკრეტულ მომენტში. თავიანთი ქმედებებით ეს ადამიანები ამტკიცებენ ერთ რამეს, რაც არის მათი დევიზი. მათი დევიზია: მე ვარ კოლექტიური ნაციონალი, მას სადამე არ ვარ არც ქართველი და არ ვარ არც ევროპელი. ეს არის რეალურად მათი დევიზი და მათი სულისკვეთება. მე კიდევ ერთხელ მინდა უსურვო წარმატებები ჩვენს ფეხბურთელებს. ძალიან დიდია ინტერესი ამ მატჩის მიმართ. ჩვენ მივიღეთ სასწრაფო წესით გადაწყვეტილება მეორედფინალისთვის, ფრენების სუბსიდირების თაობაზე. ბილეთები დაიდო გასაყიდა. და მკისერად გაიყიდა ყველა ბილეთი. უკვე გაყიდული, აქედან გამომდინარე ჩვენ განაგრძობთ მუშაობას იმისათვის, რომ მოხერხდეს დამატებითი რეისების ასუბსიდირება. იმდენად დიდია ინტერესი და გარდა ამისა ჩვენი ინტერესია დიდი, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი დაესროს თამას. ეს ქმნის, რა თქმა უნდა, საკმაოდ მნიშვნელოვან უპირატესობას გუნდისთვის, როდესაც არის აქტიური ქომაგობა შენი თანამემამულეების მხრიდან. აქედან გამომდინარე მაქსიმუმ შეასრულებას, შესაძლებლობის მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ქართულმა მოახერხოს გერმანიაში გამგზავრება მასზე დასასრებად. ასევე ახლა ეს დღეებში ჩვენს კალათბურთელებს აქვთ მნიშვნელოვანი თამაშები. გვაქვს ძალიან კარგი შანსი, რომ პირველად ისტორიაში მოხვდეთ ოლიმპიადაზე და მე მათ მინდა უსურვო წარმატებები. და ოლიმპიადა იწყება ძალიან მალე და ჩვენს ოლიმპიელებს მინდა უსურვო გამარჯვებები, წარმატებები. ყავს ალბათ ყველაზე კარგი გუნდი ბოლო დროინდელი ისტორიის მანძილზე და გვაქვს ძალიან კარგი შანსი იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ოქროს, ვერცხლის თუ ბრინჯაოს მედალი წამოვიღოთ ამ ოლიმპიადიდან. თითოეულ ჩვენს სპორტსმენს მინდა უსურვო ძალიან დიდი წარმატებები და გამარჯვება ოლიმპიადაზე. და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა თქვა, რომ ჩვენ გვაქვს მართალია პატარა ქვეყანა, მაგრამ ეს არის ჩვენი უძვირფასესი, მრავალეროვნული, მრავალფეროვანი ქვეყანა, რომელიც საუკეთესოს იმსახურებს და ჩვენი ვალია, ჩვენი პასუხისმგებლობა ყველაფერი გავაკეთოთ ამ ქვეყნის განვითარებისთვის, ამ ქვეყნის ძლიერებისთვის. ეს არის ჩვენი სულისკვეთება და შემდეგი 4 წლის განმავლობაშიც თითოეული ნაბიჯი, რომელიც გადაიდგება საქართველოს მთავრობის მხრიდან, სწორედ ამ სულისკვეთებით იქნება გამშველებული. მოგერმეს მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა პრემიერ-მინისტრს მოხსენებისთვის, საკითხი განხილულია. კოლეგებო, დღესაც ის გათვალისწინებული საკითხები ამით დასრულებული და ამოწურულია.
დღეს ივნისის ბოლო პარასკევია, აქედან გამომდინარე საქართველოს კონსტიტუციის 54 მუხლის პირველი პუნქტი შესაბამისად საქართველოს პარლამენტის საგაზაფხულო სესიას დახურულად ვაცხადებ. Ეს იყო ჩართვა პარლამენტიდან, სადაც პრემიერ-მინისტრმა წლიური ანგარიში წარადგინა, შემდეგ კი დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ეთერს ნათია სორბია განაგრძობს სტუმრებთან ერთად, მე გემშვიდობებით. ორ შაბათიდან შაბათის ჩათვლით. დავსვათ ყველა მთავარი კითხვა ყველა მიმდინარე თემაზე. სტუმრებთან ერთად შევაჯამოთ დღე დღის ქრონიკაში. მე ნათია სორდია ვარ. ეს დღის ქრონიკაა. დღის ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია Nutribeni. სრულყოფილი საკვები თქვენი პატარების სრულფასოვანი განვითარებისთვის. იკითხეთ GPC-სა და ფარმადეპოს აფთიაქებში. საქართველოს ნაკრებისა და ვალენსიის მეკარე გიორგი მამარდაშვილი. გვანში გავიზარდეთ, გვანში ცხოვრობდით. რაში გზნება, როდესაც ნაკრების მაისური გაცვია. გუნდში რაც არ უნდა ბევრი ტიტული ჰქონდეს მოგებული, რაც უნდა ჩემპიონთა ლიგა ჰქონდეს მოგებული, ნაკრებში თამაში საერთოდ სხვა რაღაცაა და ძალიან რთული სათამაშოა. კვირას შენს პირადში რა ხდება? შენს პირადში ყველაფერი კარგი გადის. შეყვარებული ხარ? ძალიან მაგარი გოგო. ხუთ, 13 და 20 წლის ზაფხულის ტესტ მატჩები იმედზე. 5 წლის საქართველოს ფიჯი. 13 წლის იაპონია საქართველოს. 20 წლის ავსტრალია საქართველოს. დიდი რაგბი იმედზე. ეროვნული ნაკრების მატჩებს იმედზე წარმოგიდგენთ არებჯი. ქართული რაგბის ერთგული კომაგი. დიდი მოულოდნელობა და სიურპრიზი ელოდება საზოგადოებას. ორ შაბათს 22 საათზე. ვუედების ტურია მეგობრებო. დენი ვიძახე დამაბრუნეთ სცენაზე. ყველა ყველაზე მაგარი პროექტია. ყველა ისე არ ძალიან მომეტრებია ჩემი გული. დღეს ჩემთვის ერთ-ერთი ფავორიტი გამოვლინდა. ანან იყო საწმენი. დიდი გული არის აქ არ გავლი. აა ისეთი მასშტაბის ადამიანები არიან. ახლა შეიძლება გული გამისკდეს. ყველაზე აზარტული. გული დავკარგე მეტყვი. იჟები იმას. ყველაზე მეტად მაინტერესებს მასშტაბური შოუ. შენ თუ მან სიხარდავე ვერ გამომიცანი. შეძლებ გამოიცნო. ვინ ვინ არის? ჩვენმა დეტექტივებმა გაართულეს უფრო მეტად სიტუაცია. უგულს შემატკივრეს შენს რჩეულს. მხოლოდ იმედზე.
პროექტის პარტნიორია პროფესიონალური თმისაღებავებისა და მოვლის საშუალებების იტალიური ბრენდი Il Salone Aversisgan. Il Salone, გამოსცადე შენი სილამაზის ფორმულა. გადაცემის სპონსორია Corsizi. Corsizi დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. Corsizi, ჩვენი შეუცვლელი მეგობარი. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. გადაცემის სპონსორია Ketamo. ტკივილგამოყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო საშუალება. Ketamo, გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. გადაცემის სპონსორია Lili Vanilli. ჩანსაღი და ხარისხიანი ინგრედიენტებით შექმნილი დღესასწაული. ყოველ ორშაბათს 22 საათზე. ვინარის იმედზე. 29-30 ივნისს ისარგებლეთ უფასო კარდიოლოგიური გამოკვლევებით ექსპო ჯორჯიაში. აქ დაგხვდებათ 22 კლინიკა წამყვანი ექიმებით. ჩასაწერად დაგვიკავშირდით. ზარი უფასოა. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში, გურუ სტატუსი. გურუ სტატუსში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საერთაშორისო სასტუმრო ბრენდი Holiday Inn Express-ი განთავსდება. აქ თქვენ გელოდებათ ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი. ვიდან 150 მეტრი ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. უხსოვარ დროს ერთმა გამომგონებელმა განუმეორებელი ქართული ლიმონადის შექმნა სცადა და ბორჯომის მინერალური წყლის დახმარებით უნიკალური ქართული ლიმონადი შეიქმნა. ნამდვილი ქართული ლიმონადი მხოლოდ ბორჯომისგან, 100% ნატურალური. დიდი ფასდაკლების დღე არქიში. ეძებ ბინას კიკვიძის ბაღთან საუკეთესო ფასად. მხოლოდ ერთი დღით. მხოლოდ 6 ივლისს. შენ გელოდება ყველაზე დიდი ფასდაკლება არქის ახალი საცხოვრებელი სახლის ბინებზე კიკვიძის ბაღთან. არ გამოტოვო ერთდღიანი შანსი. შეიძინე შენი საოცნებო სახლი ნაძალადევში ისეთ ფასად, რომელიც აღარ განმეორდება. გვესტუმრე 6 ივლისს 12 საათიდან არქის ფილარმონიის ოფისში და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. რეგისტრაციისთვის დაგვირეკე დღესვე 2-602-602. დაზიანებული თმა გაქვთ? მათ სჭირდებათ სასწრაფო დახმარება. Garnier Fructisos აღდგენა ამლაზეთით და მცენარეული კერატინით. პირველი ნაბიჯი: შამპუნი აძლიერებს. მეორე ნაბიჯი: ბალზამი აღადგენს დაზიანებულ თმას. Fructisos აღდგენა უმკლავდება 1 წლის დაზიანებას 3 გამოყენების შემდეგ. Garnier. ყოველ ორშაბათს 22 საათზე. იმედზე. დღისეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია Nutribeni. სრულყოფილი საკვები თქვენი პატარების სრულფასოვანი განვითარებისთვის. იკითხეთ GPC-სა და ფარმადეპოს აფთიაქებში. თავარი თემებითა და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. საფეხბურთო წარმატების ისტორია იმდენად შთამბეჭდავია, რომ ყველა საკითხის განხილვა, მათ შორის პრემიერ-მინისტრის წლიური ანგარიშის მოსმენა საქართველოს ევრო 2024-ზე მონაწილეობის თემით და მადლობით დაიწყო. პრემიერის მიმართვას და ანგარიშის საკვანძო მომენტებს საკანონმდებლო ორგანოს ნახევრად ცარიელი დარბაზი ისმენდა. ოპოზიციის ფლანგი თითქმის ცარიელი იყო, რადგან საგაზაფხულო სესიის მიწურულს თავრობის მეთაურის ანგარიშის მოსმენა ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტების უმრავლესობამ საჭირო არ მიიჩნია. ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, მთავარ ამოცანებზე, უწყებების საქმიანობაზე, რეფორმებსა და გამოწვევებზე იყო დასმული ძირითადი აქცენტები პრემიერის გამოსვლაში, რომელიც ირაკლი კობახიძემ სამომავლო გეგმებით შეაჯამა და ქვეყნის განვითარების გზაზე მთავარი ეროვნული ამოცანები დაასახელა: სიღარიბის დაძლევა და ქვეყნის გამთლიანება. პრემიერის გზავნილები, პოლიტიკური პროცესი პარლამენტში, საგაზაფხულო სესიის მიწურული და მზადება არჩევნებისთვის, ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს დღის ქრონიკაში. ჩვენი სტუმარი იქნება ვიცე-სპიკერი არჩილ თალაკვაძე. როგორ ემზადება საქართველო მერვედ ფინალური მატჩისთვის? ჯერაც არ განელებულა ემოციები, რაც ფეხბურთის სტაჟიან თუ ახალბედა ფანებში მოიტანა ნაკრების თავბრუ დამხოლმა წარმატებამ ევრო 2024-ზე. წარმატებამ, რომელიც პორტუგალიასთან გამარჯვებით და ჯგუფიდან გასვლით დაგვირგვინდა. ამ თემას დღეს რასაკვირველია გვერდს ვერ ავუბლით და ჩვენი სტუმარი ჟურნალისტი ბიძინა ბარათაშვილი იქნება. ასევე გადაცემის დასკვნით ნაწილში ვისაუბრებთ ამერიკის საპრეზიდენტო დებატებზე, რომელიც
დასავლური მედიის ყურადღების ცენტრშია ამერიკის მოქმედი და ყოფილი პრეზიდენტების ტრამპი ბაიდენის სატელევიზიო ბაიაქრობას ქრონიკის საერთაშორისო ამბების განყოფილების მთავარ რედაქტორთან მარიამ გიგანთან ერთად მიმოვიხილავთ. და მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს არჩილ თალაკვაძე პარლამენტის ვიცესპიკერი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის ხანგრძლივი განხილვის შემდეგ. რადგან მთელი ქვეყანა დღეს ისო ფეხბურთით ცხოვრობს და პარლამენტშიც პრემიერის ანგარიშიც ფეხბურთით დაიწყო, თქვენის ნებართვით მოდი ჩვენც ფეხბურთით დავიწყოთ. როგორი გაცდა საქართველოს ამ საფეხბურთო წარმატების გააზრება მატჩიდან მეორე დღეს თუ მესამე დღეს? კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო მთელ საქართველოს ჩვენს თანამოქალაქეებს, თანამემამულეებს, რომელიც საზღვარგარეთიდან გულშემატკივრობდნენ ნაკრებს და ერთად ვადევნებდით თვალს თამაშს. მართლაც ისტორიული გამარჯვება მოიპოვა საქართველოს ნაკრებმა. მადლობა თითოეულ ფეხბურთელს, მწვრთნელს, ფედერაციას, ყველას, ვინც ამ გამარჯვებას წვლილი შეიტანა და ეს ბედნიერი წუთები მოუტანა საქართველოს. მართლაც სიამაყით ფრიალებდა საქართველოს დროშა გერმანიაში და საქართველოს ნაკრებმა დაამტკიცა, რომ საქართველოს შეუძლია ღირსეულად, დამაჯერებლად გამარჯვება ევროპულ მოედანზე. წინ გვაქვს კიდევ ძალიან საინტერესო შეხვედრები და მინდა წარმატებები უსურვო ჩვენს საამაყო ფეხბურთელებს. ფეხბურთი არამხოლოდ სპორტს წარმოადგენს, თავისთავად ის არის ნაწილი ქვეყნის განვითარების იმ სულისკვეთების, რომელიც აქვს ხალხს, საზოგადოებას და საქართველო ათწლეულების განმავლობაში მიყვებოდა ამ ოცნებას, რომ ჩვენ გვეთამაშა ევროპის ჩემპიონატზე. ეს ოცნება ასრულდა და მოხდა კიდევ უფრო მეტიც. მართლაც წარმოუდგენელ გამარჯვებას მიაღწია ჩვენმა ნაკრებმა და დღეს მთელი ერი ამით ბედნიერია. სპორტი გვაერთიანებს, გამარჯვება გვაერთიანებს.